გვერდებიან მეგობრები. დიდი მადლობა ვინც ვართ, მადლობა მოსწავლეებისთვის, საღამო მშვიდობის. გამარჯვებით მეგობრებო. საპარლამენტო არჩევნებიდან 1 წლის თავზე მეცნიერთა კონგრესის ძალიან დიდი ჯგუფის სახელით მიწევს უაღრესად საინტერესო განცხადების გაკეთება. დღეს ეს Facebook-ზეა გამოქვეყნებული და ეს უნდა წარმოვიდგინოთ განვითარებაში. აქ ვწერთ, რომ სათქმელად მძიმეა, მაგრამ უთქმელობაც უარესი. და მეტიც მართლაც დანაშაულია. მეცნიერთა კონგრესს საზოგადოების გარდა არავის იმედი აღარ აქვს, არც ხელისუფლებაში, არც ოპოზიციაში და არც ეგრეთ წოდებულ უცხოელ მეგობრებში. ნუ მოგეჩვენებათ გადაჭარბებით. ეს არ არის, ვთქვათ, ესეთი შეფასება, რომელთანაც ჩვენ თქვენთან ერთად, ვინც მუდმივი მაყურებელია, ჩვენი არ მივედით. აი, ამ შეფასებას რომ ვაკეთებთ, იქვე არის მინიშნება, რომ ჩვენ ვიწყებთ იმ დოკუმენტების გამოქვეყნებას, რომლებიც საზოგადოებას დაარწმუნებს იმაში, თუ რატომ მივიღეთ ასეთ მძიმე გადაწყვეტილება და პარალელურად ყველაფერი ამისა იმასაც დაანახებს, ხელობაში მაქვს დაანახებს საზოგადოებას, ჩვენ რაც ვთავაზობდით ხელისუფლებას, ოპოზიციას, ასევე იმათ, რომლებიც ასე იგი საკუთარ თავს საქართველოს მეგობრებს უწოდებენ და რაც მთავარია, საზოგადოება გაეცნობა და შეაფასებს ჩვენს პროგრამებს, გადაწყვეტს სად დადგეს ფულთან და ტყუილთან, ფულის უფლებასთან, თუ მეცნიერული ცხოვრებისაგან მიმართულ პროგრამებ, ბედნიერი ცხოვრებისაგან მიმართულ მეცნიერულ პროგრამებთან და ნიჭის ძალაუფლების გზით მიმოვალ საქართველოსთან, ანუ იმ ჯგუფთან, რომელიც ამას თავაზობს საზოგადოებას. ამ განწყობით ჩვენ ვიმუშავებთ ალბათ წლის ბოლომდე. დროს მეტი გვჭირდება, იმიტომ რომ აქ უნდა გამოქვეყნდეს და ერთად შევკრათ ჩვენ, რაც ადრე შევთავაზეთ იმ ხელისუფლებას, როცა მიხეილ სააკაშვილი იყო, ეს ერთია ნაციონალურ მოძრაობას. მაგრამ აქ ლაპარაკი არის სწორედ ოქტომბრის შემდგომ, 2012 წლის ოქტომბრის შემდგომ, რაც ვთავაზობდით ჩვენ ხელისუფლებას, ძირითადში იმას, რასაც მიხეილ სააკაშვილს იმან იგნორირება გაუკეთა. ეხლა ჩვენ უნდა ნახოთ აქეთ რა არის მნიშვნელოვანი, რა მივწერეთ და რა რეაგირება მოახდინეს. აი ამ წიგნში საცივილიზებული სახელმწიფოსკენ მოცემულია 2 წერილი პრემიერ-მინისტრის სახელზე. ჩვენ ამ წერილებს და ამ ყველაფერებას დაუბრუნდებით, რომელიც ეს წლების წინაა გაკეთებული, რომელსაც ქართული ერთობის დარბაზის დამფუძნებლები აწერდნენ.
ჩვენ ამას ვკრებთ ერთი დიდი მიზნის გამო, რომ აი რა კონსტრუქციული იყო ჩვენი წინააღმდეგები და საზოგადოება უნდა შეაფასოს, რომ ჩვენ სწორ წინააღმდეგებს და მოსაზრებებს უგზავნიდით ხელისუფლებას, ოპოზიციას თუ არა, გამახდა თუ არა ჩვენი შეფასებები და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, საზოგადოება უნდა დაინახოს, როგორია ჩვენი ხედვა და ჩვენი პროგრამები. ამის აუცილებლობა დღეს განსაკუთრებულია. იმიტომ რომ მეცნიერთა კონგრესის პოზიცია თავიდანვე იყო, რომ ქუჩა არ წყვეტს და არ უნდა წყვეტდეს ქვეყანაში ქვეყნის განვითარების არც ვექტორს უნდა ირჩევდეს, არც ქვეყნის განვითარებასთან დაკავშირებულ გადაწყვეტილებებს ქუჩა არ უნდა იღებდეს. და თუ ეს ასე დაკანონდა, და აშკარაა, რომ დამოუკიდებლობის აღდგენის შემდგომ, განსაკუთრებით 92 წლიდან ეს ასეა დაკანონებული, საზოგადოება ბოლოს და ბოლოს უნდა მიხვდეს და უნდა ნახოთ ჩვენ, რომ ქუჩა არის საქართველოს მომავალი. რუსთაველის პროსპექტი იყო აი ინტელექტუალური ადამიანებთან შეხვედრის ადგილი. რუსთაველის პროსპექტი იყო აი ქვეყნის ინტელექტის მაჩვენებელი პროსპექტი. აქ შალვა დადიანი, გალაქტიონ ტაბიძე ეს ტიტანები დადიოდნენ და აი დღეს რეალურად პოლიტიკოსებმა რუსთაველის პროსპექტი აქციეს ქვეყნის დაქცევის ერთ-ერთ მთავარი მიმართულებად. ეხლა ვინმე იტყვის, რომ ჩვენ ვართ წინააღმდეგი თქვა რაიმე საზოგადოებრივი შეკრებების და ასე შემდგომ. არა. ჩვენ ამის წინააღმდეგი არ ვართ და ამის დასტური იქნება ყველა ის წერილი, რომელსაც ჩვენ გამოვაქვეყნებთ, წარმოგიდგენთ, რაც ხელისუფლებას მიმართეთ, ჩვენ მათ ვეუბნებით, რომ გარეთ შეკრებას მაშინ აქვს ადგილი, როცა რაღაცაზე ვარ ჩათანხმებული. ეს არის პრინციპული პოზიცია. აქ ერთი დასკვნა, რომელიც ჩვენ გვაქვს გამოქვეყნებული და ძალიან ბევრი მithმა-მოთქმა გამოიწვია და აქვე მინდა გავცე პასუხი, რომ აი ნახეთ როგორია საქართველოში დაპირისპირება ხდება არა აზრთა სხვადასხვაობის, არამედ განსხვავებული აზრის მიუღებლობის გამო. ჩვენ არ გამოვთქვით ამა თუ იმ აზრზე რა არის კარგი და რა არის ცუდი. გამოვა ხელისუფლება და ლაპარაკობს ოპოზიცია მტერია, მაგრამ რასაც ამბობს ოპოზიცია, ხო არის ერთი 30-40 საკითხი, ხო? რომელია მისაღები, მიუღებელია არა. ესე იგი აი ლაპარაკი იმაზე გერე შეიძლება არ მიიღო, მაგრამ პატივისცემით ხო უნდა მოეკიდო რა სხვის მოსაზრებას. დემოკრატია რა არის? დემოკრატია და მით უფრო პოლიტიკური დემოკრატია, პოლიტიკური კულტურა არის სხვისი მოსაზრებისადმი პატივისცემა. გახსოვთ ეს იბრძდე მოდის ძალიან ჩვენ წელთაღრიცხვამდე და მერეც არაერთი მასშია ხაზგასმული. მე არ მომწონს შენი მოსაზრებები, მაგრამ ყველაფერს გავაკეთებ იმისათვის, რომ საზოგადოება მეს მოსაზრებები იცოდეს. ესაა ჩახშული ამ ქვეყანაში. ესე იგი, არავის საზოგადოების 2-მა, 3-მა, მაქსიმუმ 5% თუ იცის მეცნიერთა კონგრესის პროგრამები. მეცნიერთა კონგრესის პროგრამებში ხსნა ქვეყნის და საზოგადოების 90%-ზე მეტმა იცის ამა თუ იმ პარტიის წინადადებები, მოსაზრებები და ლიდერთა გამოსვლები, რომლებიც რუსთაველის პროსპექტზე არიან. ჩვენ ხო იმის წინააღმდეგი არ ვართ, რომ მათ ეს მოსაზრებები რომ აქვს. პირიქით, ძალიან ბევრი ვინმე შემეკამათა მე და არის 1-2 პიროვნება, რომელთაც მუდმივად აქვს რაღაცა. მე გეუბნებით, რომ თავისთავად მე რომ ამას ვადასტურებ, არის ის, რომ თქვენ ჩემს მეგობრებში რომ ხართ და არ ვაკეთებ თქვენ შეზღუდვას, არც მეგობრობიდან არ გშლით, სული ლანძღებით და იგინებით, ეს არის დასტური იმისა, რომ მე პატივისცემ თქვენ მოსაზრებას. მაგინებთ, იმასაც პატივისცემ, მაგრამ ხალხი ნელ-ნელა დაინახავს იმას, რომ ვინ ხართ თქვენ და რა პოზიცია გვაქვს ჩვენ. აი, როდესაც შენ არის ერთი პიროვნება, რომელიც თუ არ ვცდები კასპიდან თუ ქარელიდან, მუდმივად აქვს უილიამ ქვია მას და მუდმივად აქვს, ნუ რაღაცას დავწერ დაიტაკება. და ყველას ეძახისო, თქვენ სოციალისტები ხართ ის. სოციალისტი ვინც არის? მე არ ვარ, მაგრამ ვინც არის სოციალისტი? იმის მოსაზრებას იმის გამო კი არ უნდა ებრძოლო ის, რომ სოციალისტი არამედ რა მოსაზრებას ამბობს, ეკამათე იმ მოსაზრებაზე და იკამათე არა იმით, რომ შენ ეს ხარ, შენ ის ხარ და ასე შემდგომ, აი რომელიც ჩვენთან უკვე ჩამოყალიბდა. არის ერთი პიროვნება, რომელიც ითხოვს კიდე იმას, რომ საბჭოთა კავშირი უნდა აღდგეს, რომ აი ესე იგი რომ და სტალინი და იმის ის აქვს თავის
მე არ ვშლი მას და ვეუბნები რომ და ამათ დამეწერეს პირველ რიგში იცი ვინც უნდა ვისაც უნდა ყველაზე კარგად გაეგო ეს რაც დავწერე იმათ დაიწყეს პირველ რიგში წინააღმდეგობა ესე იგი რა არის ნამდვილი კონსერვატიზმი რა არის მემარჯვენეობა მემარცხენეობა ცენტრისტობა ეს საერთოდ გაცნობიერებული არ არის ჩვენთან რა თქმა უნდა მე არაფერს არ ვავალებ და არც გაკრიტიკებთ ბატონებო მაგრამ რო დაეტაკებით ჩემს მოსაზრებას მე დღეს კიდევ ერთხელ ხაზგასმით ვამბობ რომ საქართველოში დაპირისპირება ხდება არა აზრთა სხვადასხვაობის არამედ განსხვავებული აზრის მიუღებლობის გამო ესე იგი შენ რომ გაქვს შენი აზრი ეს არ ნიშნავს რომ სხვის აზრს პატივი არცე შენს აზრს რომ კატეგორიულად ეწინააღმდეგებოდეს პატივისცემით მოეკიდე მეც ზოგჯერ ვკარგავ ამ იმას და ისეთ რაღაცას დავწერ და თუ იმას ვაწყენინი ამ პასუხებით ბოდიშს გიხდით მაგრამ საზოგადოება უნდა გათმეს ყველა ადამიანი როგორც საკუთარ შვილს ისე უყურებს საკუთარ აზრს ხო და ამიტომ თქვენ როცა მის აზრს ეტაკებით და ლანძღავთ ამ იმის გამო აი ესაა საქართველოს უბედურება ჩვენ პირისპირდებით არა რაღაც თემის ირგვლივ კაცმა არ იცის როგორია თქვა განათლებაზე ჩვენი შეხედულებები ვინმე მსჯელობს ახლა დღეს რაღაც მე-12 კლასი რომ 11 კლასში ჩამოვიყვანოთ ესაა განათლების რეფორმა მე ბატონ კახაქორიძეს ესე იგი ეს ცნობილი მსახიობი და ღიმილის ბიჭებში ის მინისტრის მოადგილე იყო განათლების და მასთან ერთად და მთელი განათლების სისტემა როგორი რეფორმა ჩავატარეთ ქუთაისში და ესე იგი მზად ვარ ამ დღეებში ვესაუბრე მას და ну თუ შეძლებს თუ არა და მე თვითონ წარმოვადგენ იმას რაც და გამოვიტან რა იყო ის რაც რეფორმა რაც გავაკეთეთ ჩვენ და ამ რეფორმას ისე კი არა ხელაღებით არამედ განათლების საერთაშორისო ცენტრში ჩავედით ჟენევაში შევისწავლეთ ჩვენი ქვეყნის გამოცდილება ნახეთ დიმიტრი უზნაძის პირველი სარეფორმო პროგრამა რომელიც წარუდგინა მან 18-21 წლების ხელისუფლებას ძალიან ბევრი რამ და იმაზე დაყრდნობით გავაკეთეთ ესე იგი აი განათლების რეფორმა წარმოადგინეთ ეს ის რეფორმაა როდესაც მასწავლებლების შეკრიბეს შემდგომ როდესაც მოხდა 2003 წელში ანუ რევანშისტული გადატრიალება და ქუთაისში შეკრიბეს მასწავლებლები ოპერის თეატრში იქ მაშინ ლომაიამ თავის ჩემის აზრით ყველაზე სწორი შეფასება მიცა თუმცა სულელური გადაწყვეტილება მიიღო შეფასება მიცა ასეთი რომ თქვენ რაც ქუთაისში გაგიკეთებიათ ამას ჩვენ 20 წლის შემდგომ თუ შევძლებთ კარგი იქნებაო და მე რა გააკეთა ის კი არა რომ გააგრძელეთ თქვენ ასე არა ეს უნდა გავაჩეროთ ისე შეფასება გააკეთა წინვალი ანუ თქვენ 20 წლით ადრე გაგიკეთებიათ ის რაც უნდა გააკეთდეს ანუ ჩვენ მართლაც ის მოდელი რომელიც იყო სუპტა ევროპული და ამავე დროს ქართული ეს ქონდა გაკეთებული და ამას მიცა სწორი შეფასება 20 წლის მერე თუ შევძლებთო მაგრამ მას წაართვა სიცოცხლე იმ რეფორმას რომელიც ქონდა ჩვენ გაკეთებული ანუ ის მოსპო და ყველა ერთ დონეზე გაათანაბრა და ვიმეორებ რომ ჩვენი ეს პრინციპი რომ ვერ გავიგეთ ძალიან ბევრმა და ძალიან ცოტა ვინმე ნახა აშკარად რომ კომენტარები ძალიან ცოტა აქვს როცა ასეთ რამეებს ვაქვეყნებ გავიგე რომ აი კიდევ ერთხელ ვინდა გავიმეორო ჩვენ უნდა ჩვენი ამოცანა არის რომ ერთმანეთის მოსაზრებებს ვცეთ პატევი ყველა ადამიანს ვინ არის პოლიტიკური კულტურა რას ნიშნავს მეორე მხარეს მოусმინო ბოლომდე ანუ პატივიცე ის რას ლაპარაკობს თქვენ თუ არის ის კი არა რომ არ მომწონს არ ვარ გაცუდი ხარ და უნდა გესროლო აი ეს კი არ არის მე პასუხი არის უკვე დეტალებში განხილვა აი ეს არის სწორედ ნუ იგივე ეს ბატონი უილიამ გოლეთიანი რომელიც შეეკამოთ ამას ტელევიზიაში მოვიწვიე ესე მე არ ვეთანხმებოდი მის მოსაზრებებს მაგრამ მოვიწვიე და პირდაპირ ეთერში დავჯექით როდესაც ამის პატივისცემა არ შეუძლია ეს არის კონსერვატიზმი ეს არის სწორედ მემარჯვენეობა ეს არის სწორედ ის რაც ჭირდება დღეს იმას რომ სხვისი აზრის მოსმენის კულტურა სხვისი აზრისადმი პატივისცემა რომ არ იზიარებ ეს არ ნიშნავს იმას რომ უარყო ავტორი და რომ არ იზიარებს არ ნიშნავს რომ გადაკეტო ამ აზრის არსებობა მე უამრავი ადამიანი არ მეთანხმება რაღაცაში მაგრამ ერთი ვირმე არ წამიშლია მეგობრებიდან ერთი ვინმე არ შემიზღუდავს იმიტომ რომ თუ ჩვენ გვინდა მომავლის საქართველო ყველამ უნდა იცოდეს ვის რა პოზიცია აქვს და მე ჩემში უნდა ხედავდნენ პიროვნებას რომ არის მოთმინებით ვეკიდები იმ მოსაზრებებს რომელშიც არა თუ არ იზიარებენ ჩემ პოზიციას არამედ ნანძღავენ მაგინებენ ნუ რაღაც
აი ვინმეს აი ზოგიერთ პიროვნებას მე არ ვარ, მაგრამ გონიათ რომ ის სოციალისტია. მთელი ევროპა სოციალისტურია დღეს და ესე იგი ნიშნავს იმას, რომ თავისთავად ებრძვი რაღაცას. მე არ ვებძვი არც მემარჯვენეს, არც მემარცხენეს, არც ცენტრის, არავის არც ანარქისტს არ ვებძვი პირიქით. ჩვენ როდესაც ვქმნიდით აი ამ და საუბრობდით რომ ეროვნული თანხმობის პარლამენტი შეიქმნას, საზოგადოებაში რა ფენებიცაა, ყველა ფენას თავის წარმომადგენელი უნდა ყავდეს. ეს ხელისუფლება გვყავს ჩვენ ისეთი, რომელსაც ერთაზროვნება გვყავს და იმ ადამიანს ვერ გუობს თავის რიგებში, რომელიც სხვანაირად აზროვნებს. სხვანაირად მოაზროვნესთან ურთიერთობაში იბადება პროგრესი. ესაა მნიშვნელოვანი რამ, აი როცა ჩვენ სხვის აზრს პატივისცემ, შეიძლება არ გაიზიარო, მაგრამ ბევრ რამეზე დაფიქრდები. აი ის რაც თქვა ჩვენ ახლა დავიწყეთ რაც შემოგთავაზეთ ახლა ის შეფასება რომელიც ერთი წლის თავზეა ხომ ერთი წელი შესულდა გუშინ არჩევნებიდან. ეს რა არჩევნებია, რომელშიც მეცნიერთა კონგრესის მიერ შექმნილია ეს გუნდი, რომ წავიკითხე გვარები წინა ამაზე ამ ფურცელი, რომელიც ძალიან დიდი რაოდენობით არიგდა, ამ ხალხს არ მიცეს საშუალება, რომ არჩევნებში მიიღო მონაწილეობა. როგორ გუნდს არ მიცეს არჩევნებში მონაწილეობის უფლება? ესე იგი, პროფესიონალებს, განათლებულ ადამიანებს, ინტელექტუალურ ადამიანებს, როგორი პრინციპით შერჩეულს 4 კრიტერიუმს მაინც უნდა აკმაყოფილებდეს. პირველი ეს არის, რომ ინტელექტი კონდეს, მეორე ის, რომ ენერგიული იყოს, მესამე ის, რომ გაბედული იყოს და მეოთხე ის, რომ წესიერი იყოს. ამ 4 პრინციპით ეხლა ჩვენ ყველას არ ვიცნობთ, ვინც იქ დასახელდა, მაგრამ საზოგადოებას ეს ვთხოვეთ, რომ ასეთი ხალხი შეერჩია. ძალიან დიდი საქმეს აკეთებდა და აკეთებს ბატონი ვახში ჟვანია, რომელიც აი ამ კვირის განმავლობაში ტელევიზია ქართულ ტივიზე, ესე იგი ძალიან ბევრ საინტერესო გადაცემას და მე მას ვეუბნები, რომ აი ის რაც დაკავშირებულია სწორედ აი ვინ არის ქართულ პოლიტიკაში, მიხეილ ქურდიანთან ერთად თავის ძოზე რომ ჩამოაყალიბეთ, ეს უნიკალური რამ იყო, ვინ არის ქართულ პოლიტიკაში. გადაბრუნებული რატოა ეს აზროვნება, იმიტომ რომ არიან ისინი, რომლებსაც პროგრესის მოტანა არ შეუძლიათ. ეს არის კამისთვის მებრძოლთა რაოდენობა ჭარბობს, ფულისთვის, ძალაუფლებისთვის, მაგრამ საქართველოსთვის მებრძოლთა რაოდენობა მცირეა. ვერ ვიბრძოლებ ჩვენ საქართველოსთვის, თუ არ გვაქვს ის, რომ სხვისი აზრი მოვისმინოთ, სხვის მოთმენა გქონდეს, თუნდაც ჩვენი საწინააღმდეგო აზრის და ვიკამათოთ, არა, ესე იგი ვიკამათოთ თემის ირგვლივ, პრობლემის ირგვლივ და არა იმაზე, რომ შენ ის ხარ, შენ ეს ხარ და ასე შემდგომ. აი ეს არის ჩვენი პოზიცია. მე ეს დეტალი შემოვიტანე იმიტომ, რომ აი თუნდაც საზოგადოებას ვცემთ უდიდეს პატივს, რაც დღეს მე წარმოგიდგინეთ თქვენ. ეხლა ეგერ კიდევ ერთხელ მინდა ზოგიერთი რამ, ესე იგი განმარტო ამ იმაში, რომ ესე იგი ჩვენ ვიწყებთ ყველა იმ დოკუმენტის წარმოდგენას, რომელიც მნიშვნელოვანი იყო ამ პერიოდში, მნიშვნელოვანი. მე რატომ ვარ იმის მომხრე, რომ ბატონმა გურამ ქართველიშვილმა ამარტას უნიკალურმა ეროვნულმა კაცმა, აი შიშველი ხელებით რაც გააკეთა, ესე იგი გააგრძელეს საქართველოს ისტორია და ვინც ეხმარება, ყველას დიდი მადლობა და ესე იგი უნიკალური წიგნებიც გამოჩნდა. ეხლა კიდე აი ამ მიუხედავად ამ ძიმე მდგომარეობა იძულებული გახდა სახლი გაეყიდა, წასულიყო სოფელში, უფრო იაფად ეყიდა, ხელი მოეკიდა სოფლის მეურნეობისათვის და აი ესე ცხოვრობს და ნუ რა გითხრათ ეხლა აი ამ მართლაც რო ეროვნული და გამორჩეულად ეროვნული განწყობის ადამიანია. აი ეხლა აი ამ დღეებში აგერ ახალი ფილმი გამოვიდა მისი, გააგრძელეს საქართველოს ისტორია. მე მაგალითად მიმაჩნია, რომ ჩვენ ხმაურს უნდა ვტეხდეთ იმაზე, რომ ბატონ გურამს უნდა თუ არა ეს ყველა ტელევიზია უნდა აჩვენებდეს ამას და უნდა კარებს უნტრებდნენ ბატონ გურამ ქართველიშვილს, რომ მოგვეცით ეს ფილმები და ვაჩვენოთ ტელევიზიაში. მე ეჭვმეპარება, რომ ვინმე დაურეკა, ვინმე თხოვა, ვინმეს აქვს ეს სურვილი. მე მაგალითად ვისურვებდი, რომ ტელევიზია ქართულ ტივს გადაეცა, თუნდაც ბატონი გურამი წინააღმდეგი იყოს, იმიტომ რომ ეს ჭირდება ქვეყანას, ეს ჭირდება საქართველოს, ეს ჭირდება ახალგაზრდებს. უნიკალური რამეებია შემოცემული. ეს ჩვენი ისტორია და ისეთი დამაფიქრებელია თუნდაც დღევანდელობისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ის ფილმი, რომელიც გამოვიდა. ჩვენ ახლა აი ვინმეს გონია, რომ აი იმას ვიხსენებთ, ვთქვათ აი დღეს ისე დაემთხვა, რომ ზუსტად 1 წლის წინ მე გამოვაქვეყნე ის მასალა, რომელიც გამოვაქვეყნე ის წერილი, რომელიც სწორედ დაკავშირებულია გაიამ
იმასთან, რასაც შეეძლო, რომ ქვეყანა გადაერჩინა და ამ მდგომარეობაში ჩვენ არ ყოფილიყავით. ძალიან ბევრ პიროვნებას, რომ წერილი, რომელიც პრეზიდენტს გაუგზავნეს. სხვათა შორის დღეს თავის დაცვასთან და ძაღლთან ერთად შეინობდა ალექსანდროვის ბაღში, ესე იგი ქალბატონი ზურაბიშვილი და იქ მივესალმეთ ერთმანეთს, უბრალოდ გული მწყდება იმაზე, რომ ერთი წინადადებაც არ გაითვალისწინა იმ წერილის, რომელიც მეცნიერებმა მიწერეს. ჩვენ დღეს ამ წერილიზე ვისაუბრებთ. იმიტომ კი არა, ვინმეს ნიშნის მოგებით უთხრათ, დღეს რომ გამოდიხარ ტრიბუნასთან და მაშინ პრეზიდენტი როცა იყავიდა, ქონდა ძალიან დიდი საშუალება იმისა, რომ ქვეყანა არ გაგეხო, არ დაგეპირისპირებია და გადაგედგა ნაბიჯები და სრულიად სხვანაირად გემოქმედა, იმიტომ რომ პრეზიდენტი მზად უნდა იყო ყველაფრისთვის. აი შეურაცხყოფასაც რო გაყენებენ ერთხელ, ესე იგი მე და რამუსატანია, მაგრამ აი ცოტა რო გადავიტანო იქეთ, ეს უნიკალური ფეხბურთელი ჩვენი ბატონი დათო ყიფიანი, ქუთაისის ტორპედო და თბილისის დინამო თამაშობენ მცხეთაში, თბილისის დინამოს სტადიონი მაშინ მცირე ხნით არ იყო მოქმედებაში და თამაში იყო მცხეთაში და ვესწრები ამ თამაშს და ნუ მოხდა ისეთი რამ, რომ ქუთაისიდან ტორპედოს ძალიან ბევრი გულშემატკივარი ყავს და დაკვებოდნენ და ნუ მე შესაბამისად ვიყავი ამ თამაშს ვესწრებოდი. და ნუ ძიმეთ მიდიოდა თამაში, საერთოდ ქუთაისის ტორპედოსა და თბილისის დინამოს თამაში მუდმივად ძიმეთ ასე ისტორია და ტრადიცია და მაშინ ცუდი არაფერი არ არის. და ესე იგი მოკლედ ვიღაცამ შეაგინა ტრიბუნიდან დათო ყიფიანს და დათო ყიფიანი გადახტა ტრიბუნებზე და ამის ამბავი მე ვარ ჩავსულიყავი, მე ჩვენებთან და აი შვაში ვარ ჩამდგარიყავი და რაღაც მუდმივობა მოხდებოდა იქ. მაგრამ თავარი რა იყო? დათო ყიფიანის და ჩვენ საღამოს მე ტელევიზიებში ატყდა თელი ამბავი, მე მაშინ გუბერნატორი ვიყავი და დათო ყიფიანს მიმართე ასეთი რამით. ფეხბურთელი და პოლიტიკოსი ბევრ რამით განსხვავდება ერთმანეთისგან, მაგრამ ერთმანეთს იმით გვანან, რომ პოლიტიკოსაც აგინებენ და ფეხბურთელსაც ხშირად, უფრო მეტად ხშირად აქებენ ფეხბურთელებს, მაგრამ პოლიტიკოსებს და ფეხბურთელებს ის საერთოდ გვაქვს, რომ გვაგინებენ. მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ აი ვინც შეგაგინებს, ახლა იმას დაეტაკო და ხელში წვე. რომ მიდიხარ ფეხბურთში ეს უნდა იცოდე და რომ მიდიხარ პოლიტიკაში ეს უნდა იცოდე. სხვანაირად ეს არ მოუდგენელია, თუ ამას თავიდანვე არ ხარ შეგუებული, იმიტომ რომ ეს კარგია რომ გაგინებენ. იმიტომ რომ ეს უნდა იცოდე, საზოგადოება რთულია, ძნელია, უჭირს ბევრ ადამიანს და რაღაცაზე უნდა ამოიღოს ის ყველაფერი თავისი და გითხრას თავისი სათქმელი. აი ამიტომ ჩვენ იმას როცა ლაპარაკობთ აი ამ დეტალებზე და ესე როცა ვამბობთ რომ ბევრი რომ ლაპარაკობს იმას, რომ აი იცით რა, რომ აკრიტიკებთ ხელისუფლებას, მე კი არ ვაკრიტიკებ ხელისუფლებას ვეუბნები ანალიზით, რომ დღეს რამდენჯერმე უკეთესად ვიცხოვრებდით, რომ თქვენ ვთქვათ გაგეკეთებინათ ის, რასაც მეცნიერები გთავაზობენ, რომ ჩვენ გაცილებით უკეთესად ვიქნებოდით, რომ თქვენ ესა თუ ის წინადადება მიგეღოთ. მე გარწმუნებ თქვენ, რომ აი რომ წავიკითხავთ ახლა და თქვენთან ერთად განვიხილავთ ჩვენ იმ წერილებს, რომელიც თავის ძოზე ბიძინა ემანიშვილს გაუგზავნეთ. აი ახლა დღეს არ არის ამაზე, მაგრამ პირველი წერილი ოქტომბერში, 1 ოქტომბერს არჩევნები შედგა. სადღაც 7-8 ოქტომბერს ბიძინა ემანიშვილს უგზავნით ჩვენ 4 ტომეულს, სადაც არის ანალიზი, ესე იგი ნაციონალური მოძრაობის და მოკავშირის და იქეთ კიდე, ნუ აი დამოუკიდებლობის აღდგენის შემდგომ ქვეყანაში არსებული მდგომარეობის ანალიზი. ნუ მეცნიერული ახლა შეიძლება მეცნიერული ძალიან დიდი გამონათქვამია, იმიტომ რომ ეს შიშველი ხელებით გავაკეთეთ, მაგრამ ნუ მაინც მეცნიერების მიერ გაკეთებული ანალიზი 4 ტომად და სადაც იყო დასკვნა იმისი, რომ ეს წლები ნაციონალური მოძრაობის დამოუკიდებლობის აღდგენის შემდგომ, ესე იგი 1 ოქტომბრამდე წლები ეს იყო მოსახლეობის გენოციდის წლები. ახლა თქვენ ხო უნდა შეაფასოთ ეს ვინმე წინააღმდეგ ბრძოლა, ხო უნდა ვნახოთ ეს, რატომ იყო ეს გენოციდი. ვადასტურებდით, რომ არ შეიძლებოდა არც იმ ბანკებიდან იმ სესხების ისე გაცემა, არ შეიძლებოდა პრივატიზაციის ისე წარმოება და ბევრი სხვა რამ კიდე, რომელიც იყო მოცემული ამ იმაში, რომ
მეორე კომპიუტერმა, სადაც ეს წერილები მაქვს, იმან ცოტა ყალატობს, მაგრამ დავწუნებულიო რა ავადგენ. ესე იგი, ეს ძალიან პრინციპული საკითხია. ერთი წუთით. ავტომატიურ რეჟიმში განახლების ის დაიწყო კომპიუტერმა გვერდზე გადავდე და დარწმუნებული ვარ რომ მოესრება მანამდე მე გავაგზავნებ ამ საუბარს რომ აი არის თუ არა ეს მართალი ჩვენი შეფასება რომელიც გაუგზავნეთ წერილი რომელიც გითხარით წერილში რა ეწერა აი თქვენ წარმოიდგინეთ 2012 წლის 12 წლის ოქტომბერში ხელისუფლება მოვიდა ჩვენ უთხარეთ რომ არაფერი ჩვენ არ გვინდა მაგრამ აქ არის ანალიზი გაკეთებული 4 ტომად რა მდგომარეობა არის ქვეყანაში დღემდე და რომ ეს არის ჩვენ ვაფასებთ ამას როგორც მოსახლეობის გენოციდს და ჩვენ გთავაზობთ იმას რომ გაითვალისწინოთ ეს და ამავე დროს პროკურატურამ დაიწყოს ვისი აქ ვისი მოქალაქეთა კავშირი რა დოზით ნაციონალური მოძრაობა რა დოზით და მოდით სასამართლო შედგეს 2012 წელზეა ლაპარაკი 13 წლის წინ ეს შევთავაზეთ თანაც მივწერეთ რომ არის შექმნილი ხალხი ასამართლებს ხელისუფლებას და მოდით გავერთიანდეთ ხელისუფლება და ყველანი და გავაკეთოთ ერთი პირველი სახალხო საჯარო სასამართლო და შევაფასოთ ის რა მოხდა ქვეყანაში ამ ვთქვათ 12 წელი ნუ წარმოიდგინეთ ახლა 2012 წელს ხდება ეს და ნუ ლაპარაკია 90 წლიდან ანუ როდესაც მოვიდა ესე იგი დასრულდა დამოუკიდებლობა მიიღო საქართველომ 1991 წლიდან, ანუ ეს დაახლოებით 20-30 წლის ის შევაფასოთ და გავაკეთოთ ეს და იყოს ღია პროცესი. ჩვენ ამავე დროს მივწერეთ მაშინ რომ მოდით კარგი იქნება რომ ჩვენ ვიცით ეხლა ცოტა ხანს გაჩერდებიან, აი ასეა რეალური მდგომარეობა, მაგრამ მოქალაქეთა კავშირი არ არსებობს, მაგრამ ნაციონალური მოძრაობა იგივე მოკავშირეა. ეს იყო დაახლოებით მოკლე წერილში ნახევარ ერთ გვერდზე იყო და ვეუბნებით რომ მოქალაქეთა კავშირი კაი დიდი მადლობა კაი და ვეუბნები რომ მოქალაქეთა კავშირი ესე იგი იგივე ნაციონალური მოძრაობა იგივე მოქალაქეთა კავშირია და მოდით ახლა ნახოთ რა გააკეთა მოკავშირეებმა ნაციონალურ მოძრაობამ და შევაფასოთ ესენი ყველაფერი და რადგან ისინი დაიწყებენ საუბარს იმაზე რომ აი ჩვენ დავახვედრეთ ესეთი ოცნებას დავახვედრეთ ასეთ სახელმწიფო და ამათ დააქციეს ეს ქვეყანა აი ამაზე რომ არ ყოფილიყო საუბარი ერთით ამაზე რომ არ ყოფილიყო საუბარი, ვეუბნებით რომ მოიწვიეთ ექსპერტები შევქმნათ ძალიან ძლიერი გუნდი საქართველოში, ძალიან ძლიერი ჩვენი ექსპერტების, მეცნიერების მოიწვიოთ გარედან ვინც საჭიროა და გავაკეთოთ ქვეყანაში არსებული მდგომარეობის რეალური ანალიზი. და თან ვწერდით რომ ამ ანალიზს თუ ვერ გავაკეთებთ, ქვეყანა მაინც ვერ წავა წინ. ესე იგი ჩვენ ვითხოვდით რომ გაკეთებულიყო მდგომარეობის რეალური ანალიზი რომ მერე მოკავშირს ვერ ნაციონალურ მოძრაობას და ვერც მოკავშირს და ვერავის ვერ ეთქვა რომ ჩვენ ეს გქონდა გაკეთებული და თქვენ დაანგრიეთ და დააქციეთ ეს გაგვეკეთებინა შემდგომ ესე იგი
მეორე ნაწილი იყო ანალიზთან ერთად, რომ პროგრამა შეგვედგინა, უпроსორად ინვენტარიზაცია მოგვეხდინა ქვეყნის, ინვენტარიზაცია, რომელიც ჩვენ ახლა გავაკეთეთ აი ამ წიგნით. ეს იყო იქ, აი ეს მაშინ დავიწყეთ აი ამ წიგნის საქართველოს ინტეგრალური რესურსები. ამას ჩვენ ნაციონალურ მოძრაობასაც ვთხოვდით და წარმოიდგინეთ თქვენ, აი ახლა როცა გეუბნებით იმას, რომ გაცილებით უკეთესად იცხოვრობდა ქვეყანა, რა ძლიერი რამე იქნებოდა, რომ ნაციონალურ მოძრაობა მოვიდა, მას შევთავაზეთ, რომ მოკავშირე დამთავრდა, დაიწყეთ ხო თქვენ, მოდით ახლა გავაკეთოთ რა? გავაკეთოთ ანალიზი, რა მდგომარეობაშია ქვეყანა, რა პოტენციალი აქვს ქვეყანას და შევადგინოთ პროგრამა ამ მდგომარეობის ქვეყანაში ეს პოტენციალი რომ მოიყვანოთ მოქმედებაში. ეს არ გააკეთა ნაციონალურმა მოძრაობამ, მოვიდა ოცნება და ვეუბნებით, რომ ვერ წავა ქვეყანა წინ, თანაც ვამბობთ, რომ ნებისმიერი ქვეყანა, რომელიც წავიდა წინ, წავიდა იმის შემდგომ, რაც მეცნიერებმა გააკეთეს ქვეყანაში არსებული მდგომარეობის რეალური ანალიზი, ობიექტური, ესე იგი, ქვეყნის ინვენტარიზაცია, ანუ ისი გაკეთება შეიძლება ქვეყანაში და შემდგომ შეადგინეს პროგრამა. შევთავაზეთ, ოცნება მას არ გააკეთა ეს. ეხლა ჩვენ ერთიც გვაქვს გაკეთებული, მეორეც. მას რა თქმა უნდა სრულყოფა ჭირდება, მაგრამ ჩვენ უდიდესი დოკუმენტებით ვართ მზად და გულდასაწყვეტი ხო არის ის, რომ აი ქუჩაში არაფერი გამოიტანებენ რაღაცა 2 პუნქტს, 3 პუნქტს, 5 პუნქტს და ასე შემდგომ და ესე იგი აი ქუჩა აქციეს ისა, ვიდრე ქუჩის პოლიტიკა არ დამთავრდება ამ ქვეყანაში, ვიდრე ქუჩის პოლიტიკოსები არ დამთავრდება ამ ქვეყანაში, ეს ქვეყანა წინ ვერ წავა. ქუჩა არ შეიძლება ქმნიდეს პარტიებს, ქუჩა არ შეიძლება აყალიბებდეს პროგრამას განვითარების. აი ამისი ესე იგი ბატონ ანზორ აბრელავასთან მეცნიერების დოქტორთან მქონდა საუბარი და მან თქვა ის თავის დროზე გამსახურდიას გუნდის ერთ-ერთი სერიოზული ფიგურა იყო და მითხრა წარმოუდგენელია ამ კანონმდებლობით არჩევნების ჩატარებაა თუნდაც ის რომ აი მე მიმართა რომ მე რომ მინდოდეს რომ შენ მოგცე ხმა შენ არ გაქვს უფლება არჩევნებში მიიღო თუ პარტიაში არ შედი და ხშირად ვამბობ რომ დავით აღმაშენებელი რომ ადგეს დღეს არჩევნებში მონაწილეობას ვერ მიიღებს იმ კანონით რომელიც რუსთაველის პროსპექტზე გადაწყვიტეს და როგორ ან უნდა შექმნას პარტია ან რომელიმე პარტიაში უნდა შევიდეს დაკარგულია ამ შემთხვევაში ადამიანის ფუნდამენტური უფლება რა არის ადამიანის ფუნდამენტური უფლება აირჩიოს და არჩეული იქნას ესე იგი ჩვენ უამრავ ადამიანს წავართვით უფლება რომ აირჩიოს გარეთ ვინც არის წასული ისინი პრაქტიკულად მონაწილეობას არ იღებენ იმასაც ვართმევთ მოწვევებს ვართმევთ და იმათ ხო წავართვით და წავართვით უფლება და არა ადამიანებად ჩავთვალეთ და ამავე დროს რაც თავარია თუ პარტიას არ დაუკავშირა თავის ცხოვრება ისე ვერ მიიღებს და პარტიაში ეხლა პარტიებს დაგისახელებთ აქ იგივე ის დავით აღმაშენებელი რომ ადგეს ათეულში ვერ მოხდება იმ პარტიების შემადგენლობაში ხედავთ თქვენ როგორ არის თქვათ შექმნილი რა გააქვს სად გაკეთეთ ეს რუსთაველის პროსპექტი რუსთაველის პროსპექტმა გადაწყვიტა რომ სოფლის გამგებლის არჩევა არ ვენდოთ ხალხს და ვენდოთ პარტიის და პრეზიდენტს არჩევა როცა პირდაპირ ვირჩევდით პრეზიდენტს ეხლა სად არის ლოგიკა აქ თუ ჩვენ არ ვენდობით მოსახლეობის სოფელს არ ვენდობით სოფლის თავკაცის არჩევას ისევია დღესაც და ვენდობით იმას რომ პარტია აირჩიოს და პრეზიდენტი აირჩია ნუ ხო სასაცილო მდგომარეობაში ვართ ეს იყო ყველაფერი არა ამ ამაზე და ჩვენ შევთავაზეთ ეს როგორც წინა ამას ნაციონალურ მოძრაობას ისე ოცნებას და ვეუბნებით რომ ჩამოვაყალიბეთ ყველაფერი ეს და ვთქვით რომ ავამოქმედოთ ეს ხალხი ასამართლებს ხელისუფლებას ავამოქმედოთ რომ როდესაც დამთავრდება 4 წელი პარტია იყო ხელისუფლებაში სახალხო საჯიროდ მოხდეს მისი შეფასება ნუ კარგი სიტყვით გასამართლება სყვანიჩანს მანდამოიზა დაიჭირო და დასაჯო შეიძლება მადლობა უთხრა ისეთ შედეგი დამთავრდეს და ციხიდანაც უშვებენ არა სასამართლოს დროს ადამიანს რომელიც თითქოს 20 წელი უნდა მიეცა და უშვებენ არა ნუ სოფლიო პრაქტიკა საქართველოში გამორიცხულია მაგრამ ესე იგი დემოკრატიულ ქვეყნებში ეს ჩვეულებრივი მოვლენაა და ამიტომ ჩვენ ეს შევთავაზეთ არ გააკეთეს აი ამიტომ ყველას როდესაც ლაპარაკობთ იმაზე რომ ჩვენი ანალიზი რომელსაც ჩვენ საუბრობთ რომ საქართველოში ერთი ლარი აკეთებს 10-15 თეთრი საქმეს ეს ხომ კატასტროფაა ერთი ლარი უნდა აკეთებდეს ერთი ლარი საქმეს მაგრამ აკეთებს 10-15 თეთრი საქმეს აქ მარტო კორუფცია კი არ არის კორუფცია არის უდიდესი ნაწილი მაგრამ ამავე დროს არის არაპროფესიონალიზმის გამო 20-30%-ია რომ ვერ კეთდება ხოლო დანარჩენი 70% ვერ გაკეთებულის მოდის სწორედ იმაზე რასაც კორუფცია ქვია ამაზე როდესაც მეცნიერთა კონგრესი და არა მარტო მეცნიერთა კონგრესი უამრავი ადამიანი ჩვენ ანალიზით ვამბობდით იმას რომ ქვეყანაში არის დიდი კორუფცია
მაშინ ლაპარაკობდნენ იმას, რომ და რა არის და წერდა ძალიან ბევრი ჩვენ აი ამ იმაში როცა გამოვაქვეყნებდით ამას კორუფცია ქვეყანაში და საპრეზიდენტო არჩევნების დროს როცა მე ვიღებდი მონაწილეობას 18 წელში, მაშინ ჩემი მთავარი ლოზუნგი იყო რომ ქვეყანა ცხოვრობს სიყალბეში და ქვეყანა ცხოვრობს კორუფციაში და ქვეყანა შედება განვითარების პროგრამა. ამ სამრამაზე ვსაუბრობდი. მაშინ შემჭამა ძალიან ბევრმა ვინმემ რომ თქვენ აჭარბებთ და ეს და ის და ახლა რა გამოვიდა? 13 თუ 14 წლის თავზე რა კორუფციაა დღეში 4-5 კაცი ჭერენ ეს რა არის კიდე? ეს არაფერი. ეხლა ძალიან ბევრი ვინმეს ისე რომელსაც არაპირებდნენ ისედაც დაიჭერენ რომ ის არ თქვან მე რომ მარტო პრემიერ-მინისტრი კი არ გვინდოდა და იმაზე და ამაზე კი არ გვინდოდა, არამედ აი ხედავ ჩვენ ვისის დავიჭირეთ აი ეგერ ესე იგი და თანაც როგორ არის ჩაშვების ინსტიტუტი რომელიც სააკაშვილმა გააკეთა უშვებენ იმ ადამიანს თავის უფროს ვინ ჩაუშვებს დაიჭერენ ჯერ პატარას ალაპარაკებენ უფროსზე იმას გამოუშვებენ გარეთ უფროს წაუჭერენ ხელში ხელს საქართველოში ჩაშვება დასმენა ენისმიტანა ეს მუდმივად ითვლებოდა ყველაზე შეურაცხყოფელი რამე ავიყვანეთ ზენიტში და ესე იგი ადამიანების მინისტრების დაჭერა ხდება მისი მოადგილეების დაჭერა ხდება მისი ქვეშემდომებით და ამ შემდგომ როგორ ჩაშვება ჩაუშვებ შენს უფროს შენ ამოგიშვებენ გარეთ გაგიშვებენ ქვეყნის გარეთ როგორც მოხდა ეგ ძალიან ბევრ შემთხვევაში ეხლა ეშინიათ კიდევაც ბევრი ვინმეს დაჭერა რაც აი მე მაგალითად ვამბობ ერთ რამეს რომ ეწყინება ბევრი ვინმეს მაგრამ აი ვამბობ რომ იმ წერილებით რომელსაც თქვენ წარმოგიდგენთ და აი იმ ანალიზებით თუნდაც რაც მოკლედ გითხარით აგერ 2012 წელში ოქტომბერშივე რომ მივმართეთ ხელისუფლებას და აბსოლუტურად არაფერი არ გააკეთა ხომ ამ ხელისუფლებამ აი მე რომ ის რაც დღეს ხდება და ეს არის კიდე 5%-ია გამოვლენილი 5% ეს მეცნიერთა კონგრესის გათვლებით ნუ ესე იგი აი რომ აბსტრაგირება რომ გააკეთო თქვა რეალური მდგომარეობის 5%-ია იმისა რასაც დღეს თქვა აი კორუფციაზე ლაპარაკობენ ის გაცილებით დიდია თუნდაც იმ პიროვნებების მიერ იმ პიროვნებების კორუმპირებულებაზეა ლაპარაკი რომელთა მიმართაც რაღაც ისინი დაიწყეს ეს კატასტროფაა და ესე იგი აი წარმოიდგინეთ თქვენ რომ რეალურად რა სიტუაციაა როცა შენი არც ერთი პრეზიდენტი არ ვარგა და ვის რაც ეძახი ზოგს აგენტს და ზოგს ვის და ვის როცა შენ არც ერთი პრემიერ-მინისტრი არ ვარგა როდესაც აი ესეთი კორუფციაა იმის იმაში მერე კიდე აქეთ მელაპარაკები ხმამაღლა აი სწორედ იმ წერილებს რომელსაც ჩვენ დავიწყებთ დღეს და ვეთქვით ხას იმიტომ კი არა რომ რაჭკვიანები არიან მეცნიერთა კონგრესში იმიტომ რომ ერთხელ და სამუდამოდ საზოგადოება ჩვენ უნდა განვეწყოთ იმისთვის რომ მეცნიერული ანალიზის გარეშე პროგრამები ვერ კეთდება მომავლის პროგრამები ვერ იკვეთება და მეცნიერებას თუ არ ეყრდნობა რომელიმე ხელისუფლება ის უკვე საკუთარ ჯიბეზე და ძალაუფლებაზე ფიქრობს და არა ქვეყანაზე მე დღემდე არ ვიცი დამოუკიდებლობის აღდგენის შემდგომ 92 წლის შემდგომ განსაკუთრებულად მე არ ვიცი ხელისუფლება მეტნაკლებად ქონდათ მცდელობა და ყველა ხელისუფლებაში იყვნენ საინტერესო და კარგი ადამიანები მაგრამ სისტემა იყო ისეთი რომ იმ კარგ ადამიანებსაც ჭამდა ეს სისტემა მაგრამ ბევრმა ვინმე შეინარჩუნა ეს ხო და აი როცა ლაპარაკობ ჩვენ იმას რომ რეალურად ასე იგი შევძლოთ ის რომ გავაკეთოთ სერიოზული ანალიზი როცა აი თუნდაც ბევრი ვინმეს წენდა როცა ვამბობდი რომ აი ლარი ხო გითხარით 5-7 ჯერ მეტი საქმის გაკეთება შეიძლება იმ ბიუჯეტითაც კი რომელიც საქართველოს პარლამენტშია საქართველოს პარლამენტშია საქართველოს ბიუჯეტი რასაც ქვია 5-7 ჯერ მეტი საქმის გაკეთება შეიძლება ვისთვისაა ეს კარგი 5 ჯერ და 7 ჯერ მეტი რო გაკეთდეს ხალხისთვის ხო კი მაგრამ ხალხი რატო არ უჭერს ამას მხარს რატომ არის ქვეყანაში პოლიტიკური პროტესტი წინა ხაზზე დაყენებული და სოციალური პროტესტი არის მკვდარი სოციალური პროტესტია პროგრესის მაჩვენებელი როდესაც ადამიანები დააბეჭავეს დაამშიეს და დააუზდურეს და უკვე მონებად აქციეს პრაქტიკულად და ბრმად აძლევენ ხმას ამ ქვეყანაში პროგრესი ჩერდება საშუალო ფენის ფორმირება არის პროგრესის მაჩვენებელი 35 წელი თუ რამდენი გავიდა დამოუკიდებლობის აღდგენის შემდგომ საშუალო ფენა რომ იყო 80% პარლებში ნუ 70-80% პარლებში მაშინ დღეს ის რეალურად 5% ქვემოდაა და რომელი პროგრესია ლაპარაკი რა იქნება მე გითხარით ამ ანალიზს ვაკეთებ იმიტომ რომ ნებისმიერ ქვეყანაში ასეთი ფაქტები რო გამოვლენილი იყო რომელიც ახლა გამოვლინდა ან მე გითხარით რომ ყველა პრეზიდენტი ყველა პრემიერ-მინისტრი ყველა ვინც იყო ამის იმით და ესეთ მდგომარეობაშიც შეფასებები როგორია ესე იგი იჭერენ ხალხს და
არ არის ლაპარაკი იმაზე, რომ კი, მაგრამ ეს ხალხი რატომ გახდა ასეთი? სისტემაა კორუმპირებული. კორუმპირებულ სისტემას ხომ არ ქმნის ერთი თუნდაც კორუმპირებული მინისტრი. ან ხომ არ ქმნის სისტემას ერთი კორუმპირებული პრემიერ-მინისტრი. სისტემას ქმნის ის, ვისაც ბრადენბურგმა დემორჩილებიან. ან სისტემა უნდა შექმნას მეცნიერებამ, საქართველოში ეს არ არსებობს, ან სისტემას ქმნის ის ერთი კაცი, რომელსაც აწყობილია ყველაფერი. სისტემას ქმნიდა და ქონდა თავის სისტემა შევარდნაძეს, ის იყო შევარდნაძეზე აგებული სისტემა და მთელი სისტემა ფიქრობდა იმაზე, რომ აი, აბა რა განწყობაზეა შევარდნაძე, მერე მოვიდა სააკაშვილი და გადაეწყო, რა განწყობაზეა სააკაშვილი, დღეს მთელი სისტემა არის აწყობილი იმაზე, რომ აბა რა მოეწონება ბიძინა ივანიშვილს. ესაა მთავარი ბატონებო, ესაა შესაძლებელი, ხო? მე ამით ხო ვინმეს არ ვეუბნები, ბიძინა ივანიშვილის გადარჩენა არის სისტემის შეცვლაში. კაი, კი ბატონო, გადარჩა და თქვა ტრისას, მაგრამ თუ კიდევ რამდენიმე წელი დარჩნენ. კი, მაგრამ ისტორიას ასუშვები. ეს ყველაფერი ხო დადგება დღეში რომ 30, 40, 50 კაცი იჭერ. მე აგერ ახალგაზრდებს უყურებ, გამოდიან ბავშვებს იჭერთ ციხეში. ამათ ესენი ხომ თქვენ ქუჩამ ყველაზე მძიმე რამ, რაც გაუკეთა ბიძინა ივანიშვილმა მithkoms და გავიმეორებ. არის ის, რომ ყალბი გმირების ტირაჟირება მიდის ქვეყანაში. ყველა ადამიანი, რომელიც თქვენ აპრობ არ ფიქრობდა პოლიტიკაზე, არაფერ გულწრფელად გამოვიდა ქუჩაში. სტაცეთ ხელს წაიყვანეთ ციხეში 5 დღე ჩასვით, 10 დღე, 1 დღე. ის უკვე პოლიტიკური გახდა. და ამდენ პოლიტიკოს და ამდენ პოლიტიკურ იმას ვერ გაუძლებს ეს ქვეყანა. წარმოუდგენელია რომ დღეში 30-40 ახალგაზრდას იჭერდეს ხელისუფლება ქვეყანაში. ეს ხელისუფლება აღარ ხარ, უკვე უნდა წახვიდე. და უნდა გამოაცხადო არჩევნები კი არა, უნდა თქვა რომ მე თუ ვერ შევარჩიე ვერც პრეზიდენტი, ვერც პრემიერ-მინისტრი და ესე იგი ლამის აგერ ქუჩაში გავლისთვის ვიჭერ ხალხს და ასეთი მდგომარეობა მე არ ვარგივარ უკვე. სისტემაა ქვეყანაში უბედური, სისტემა. ამ სისტემის მეცნიერთა კონგრესი სწორედ იბრძვის იმისთვის, რომ სისტემა შეიცვალოს, მართვის სისტემა შეიცვალოს. თუ მართვის სისტემა არ შეიცვალა, ამ ქვეყანას მომავალი არ აქვს. მე უბრალოდ აი დღეს იმაზე არ არის მარტო საუბარი, რომ თქვათ რაც აი აგერ რაც გითხარით წეღან, რომ ვიწყებთ მეთქი წერილის ერთი წერილის გამოქვეყნებით. რატო ამ წერილზე დღეს საუბარი? საუბარი არის იმაზე, რომ დღეს ეს მდგომარეობა, რომელიც გვაქვს ჩვენ რეალურად ქვეყანაში, არაფერი რეალურად არ იქნებოდა, რომ ვთქვათ, მიღებული ყოფილიყო, აი ახლა ის მოსაზრებები თუნდაც ამ შემთხვევაში, აი რომ გაეთვალისწინებია ყოფილ პრეზიდენტს ქალბატონ სალომე ზურაბიშვილს. აი აგერ ახლა ამას ოდესაც ნახავთ თქვენ ამ მოსაზრებებს და თქვენთან ერთად განვიხილავ, მოდით ბატონებო და აი თქვენ მიეცით შეფასება. ახლა ეს ჩვენთვის ძალიან პრინციპულია, ოდესაც ასეთ რამეზე ვსაუბრობთ, იმიტომ რომ ჩვენ ბოლოს და ბოლოს ის ხალხი უნდა შევკრიბოთ, ვინც დასახელდა იმაში, მაგრამ თქვენ უნდა იყოთ დარწმუნებული, რომ მეცნიერთა კონგრესს მართლაც ყველა ეტაპზე ქონდა ხედვა მეცნიერული, შეიძლება სრულყოფილი არ იყო, მაგრამ ქონდა ხედვა მეცნიერული, ყველა ეტაპზე ქონდა ხედვა იმისი, რომ დაპირისპირება არის უბედურება, რომ ჩვენ მტერი გვებძვის ქვეყანაში ერთმანეთს ვებძვით იმ ხალხით. დაპირისპირებულებით. აი ეს გურამ ქართველიშვილის ამ ბოლო ფილმში ეს ყველაფერი ძალიან კარგადაა ჩამოყალიბებული და ეს ისტორია რატომ არის ის ჩვენი გამოცდილება ხომ უნდა გავითვალისწინოთ ის ხომ არ შეიძლება როცა ქვეყანას დღეს არ ნახულად ჭირდება შიგნით ერთობა ამ დროს არის ქვეყანა პოლარიზებული ამ დროს არის ქვეყანა დაპირისპირებული თქვენ ვერც კი წარმოიდგენთ რა ერთი წელი რომ აი რაღა ვიღაცამ თქვას უარი ამაზე და გავიდეს გვერდზე ისე როგორც ხუჯიმ თქვა რომ იყოს ესე იგი მე არ მინდა პრეზიდენტობაო და პარნავაზი იყოს პრეზიდენტიო და ამან საქართველო გააერთიანა აი ასევე სასაული მოხდება ან უცდება ნაციონალური მოძრაობა ორივენი თუ წავლენ მით უფრო თვითლიკვიდაცია მეტი არაფერი ბევრი ისტორია მის ეს გამოცდილებები ან ერთი რომელიმე რომ წავიდეს ვინმეს გონია რომ აკრძალავენ ნაციონალურ მოძრაობას თქვენ გონი ეს კიდევ უფრო ამძაფრებს ეს კიდევ უფრო ამწოვებს ხელისუფლება არსებობს იმისათვის რომ ქვეყანა პოლარიზებული არ იყოს ხელისუფლება არსებობს იმისათვის რომ ქვეყანაში კონკურენტული გარემო იყოს ხელისუფლება არსებობს იმისათვის რომ ქვეყანაში ადამიანი იყოს დაცული მითხარით რომელია ერთშესრულებული პოლარიზაცია აპოგეას აღწევს
ხედავთ როგორი მდგომარეობაა, ესე იგი ხედავთ, ესე იგი კონკურენტული გარემო არ არსებობს. ხედავთ თქვენ დაიჭერენ ერთ და სად შეიძლება კონკურენცია როგორ შეიძლება იყოს იმ ქვეყანაში, სადაც ნათესავები და მეგობრები მოვიდა მინისტრი და თელ ნათესავები ხედავთ თქვენ ერთ კაცს რომ იჭერენ, უკვე ყველა თანამდებობაზე იმის ნათესავი, ანუ ეს არის ყველაზე რამდენი ხანია 15-20 წელია მეცნიერთა კონგრესი ამბობს რომ ესე იგი ნეპოტიზმი კორუფცია და ნეპოტიზმი გამოცხადდეს სახელმწიფო ღალატად. შეიძლება რომ მოდის თქვა პრემიერ-მინისტრი და თავისი ჯგუფელები, თავის სტუდენტობის მეგობრები, თავის ნათესავები, ახლობლები მოყავს თანამდებობებზე. ეს რა არის? ეს არის ნეპოტიზმი. და აი ამიტომ ორი რამ, რომელსაც დიდი ბრძოლა უნდა, ეს არის კორუფცია და ნეპოტიზმი. თუ გინდა იყოს ქვეყანაში კონკურენტული გარემო, კონკურენციის გარეშე ვერ წავა ქვეყანა წინ. კონკურენცია ეს არის ქვეყნის განვითარების საფუძველთა საფუძველი. ქვეყანაში აბსოლუტურად არსად კონკურენცია არ არის. მონოპოლიზებულია ყველაფერი. ხორბლის შემოტანაც, მედიკამენტების შემოტანაც, ესე იგი ხორცის შემოტანაც, თევზის შემოტანაც, ყველაფერი და უჭირავს საკეულ კლანებს ხელში. ვინმეს გონი ახლა დიდი რაღაცა ხდება ქვეყანაში, რომ აი დაჭერებით არაფერი, ერთი კლანი, ოცნების ერთი ესე იგი კლანი იცვლება ოცნების მეორე კლანით. მეტი არაფერი არ ხდება. ასე არ იყო წინა ამაზეც რომ მოვიდოდა ერთი პრემიერ-მინისტრი რაღაცებს გამოიფაფხურებდა და ამით ვიღაცა შეიცვალა ჩვენ გვეგონა აი ახლა იწყებოდა მისი ქება დიდება და გაზეთებში და ყველგან. მე ახლა მინდა მიმართო ძალიან ბევრ ჩემს მეგობარ გაზეთის რედაქტორს, რომელსაც ვეუბნებოდი რომ ბიჭო ძალიან აქებთ ამ ხალხს. ეს ხალხი თქვენ უხერხულობაში ჩაიგდებთ თავს ხო? გადახედეთ ახლა შეგწყვებათ გაზეთის რედაქტორებს შეგწყვებათ ძალიან ბევრს, რასაც წერდით თქვენ ან უშიშროების მინისტრზე, ან პრემიერ-მინისტრზე, ან სხვადასხვა მინისტრებზე, რასაც წერდით, თქვენივე შეგწყვებათ თუ სინდისიდან ამოსი გაგაჩნიათ. ვინ გაიძულებდათ, რა გაიძულებდათ, როგორ შეიძლება რომ რომელიმე გაზეთი იყოს რომელიმე ხელისუფლების პოლიტიკური პარტიის თუ ხელისუფალის ქების ორგანო, როგორ შეიძლება ეს? შენ უნდა იყო ობიექტური საზომი, რაც აქვს კარგი ისიც თქვი, რაც აქვს ცუდი ისიც თქვი. და აკეთი ასე ანალიზი, ესე იგი მიდიოდა ლანძღვა, გინება, ნუ ეხლას დაიწყება პირველი გვერდი, მოგეთ ვინც არ მოწონს, იმას ამოდებენ მიწაში. აი აგერ, ესე იგი არაფრისაგან და დადასტურდა ის, როცა ძველი გამონათქვამი არსებობს, რომ ნეკროლოგის გარდა ყველა ის გაზეთში ჩემი გვარის სცენება ყველა კარგია, ოღონდ ნეკროლოგი არ უნდა დაიწეროს. ხაზარაძის წინააღმდეგ თელმა იმან იბრძოლა ისე ასავალ-დასავალმა. მე ხوار მომბობ არასწორად. მე ხوار მომბობ ფაქტები იყო არასწორი. არასწორი იყო ბრძოლა. გადაიკიდე ერთ კაცს. როცა გადაიკიდები სიმპათია ძლიერდება მის მიმართ და პოლიტიკურ ფიგურებად აქციეს. ძალიან ბევრი პიროვნება ლანძღვითაც აქციეს პოლიტიკურ ფიგურებად, ზოგიერთი ქებით. ლანძღვითაც ღუპავენ და ქებითაც ღუპავენ. ესაა ზომიერება არ არსებობს. არაფერში. აი ეს არის ყველაზე ძიმე რამ, რომელიც ხდება. მე გეუბნებით, რომ დღეს ნებისმიერ ქვეყანაში, სადაც თქვათ პრემიერ-მინისტრი, მინისტრები ამ იმაში ეხლა ცოტა შეშინდნენ, მაგრამ ფაქტები აქვს ეხლა მძიმე ის ხომ დაწერეს იმათ, ალბათ იმას შეასწორებინებენ, თუ არ ვიცი როგორ იქნება. იმათ დაწერილი აქვს, რომ პრემიერ-მინისტრი მარტო ის კი არ არის, რომ ფული იმის მიიღო. არ მინდა დღეს ამაზე ვილაპარაკო, მაგრამ ხო ხედავთ, ყველაფერს თავი დაანებო, ჯარში რო ასეთი კორუფცია იყო. ვინ აგებს ამაზე პასუხს? ჯარში საქართველოსთვის პირველი ნომერი რომ არის ასეთი კორუფცია რომ იყო ჯარში. ეს უკვე დადასტურებულია, რაც გადაიცა იმაზე კი არ არის საუბარი, რაცაც რა არ ვიცოდით რომ ასე იყო. ამაზე ვინ აგებს პასუხს? ესე ამ პასუხისგან გარბის პარლამენტი, მისი თავმჯდომარეები ყოფილი და დღევანდელი, ვითომ კონტროლი არ ევალებოდათ სამინისტროების და პრემიერ-მინისტრი, ამისგან გარბის პრემიერ-მინისტრი, ამისგან გარბის ყველა. ესე იგი გამოდის რა? ავტონომიები აქვს ამ სამინისტროებს და ვერავინ ვერ აკონტროლებს, კონტროლის პარადა აღარ არსებობს ამ ქვეყანაში და აღარ არსებობს საპარლამენტო კონტროლი. ყველაფერი რაც მოხდა, გაწმუნებთ მე თქვენ რომ ნებისმიერი პიროვნება, რომელიც დღეს დაჭერილია ან დაიჭერენ, მსხვერპლია ყველა ამ სისტემის. მათ რომ წოდნებოდათ რომ ისეთი მწარია პარლამენტის კონტროლი, ისეთი მწარია მისივე პარტიის შიგნით კონტროლი, უმრავლესობის კონტროლი, ესე იგი და პარლამენტის კონტროლი,
ამის ქურდი ცოტა გვესვა პრემიერ-მინისტრად ან მინისტრებად ამის 1000-ს ვერ გაბედავდნენ, შეშინდებოდნენ. რატო აკეთებდნენ ამას? იმათ იცოდნენ რომ არავინ მათ პრაქტიკულად უკონტროლოები იყვნენ. ეს არის სისტემა, ესეც სისტემაა, ბიძინევანიშვილის სისტემა ქვია ამას. მიგიშვებს თუ არ იქნები მისი მონამორჩილი დაგიჭერს. რატო მიუშვი? ვინაა დამნაშავე? ვინც მიუშვა თუ ვინც მოიპარა? ვინც მიუშვა ისაა პირველი დამნაშავე. და ხალხში ეს ასე არ არის, ხალხში ვხედავ, ესე იგი აი ხფოს ახტაცებით არიან, რომ აი ლიტერატურული გამოთქმაა და არავის ეწყინება. ხფოს ახტაცებით არიან, ხედავ, ბიძინა ივანიშვილი ებრძვის კორუფციას. ბიძინა ივანიშვილმა შექმნა, მან არ შექმნა, განავითარა კორუფციული სისტემა, რომელიც დამოუკიდებელი საქართველოში იყო და მოქალაქეთა კავშირმა ჩამოაყალიბა. განავითარა, გააძლიერა მერე ნაციონალურ მოძრაობამ, ის იგივე მოქალაქეთა კავშირი იყო და გააძლიერა ბიძინა ივანიშვილმა გვირგვინი დაადგა. სისტემა, ვინცაც სისტემის შეცვლა ევალება, ის აგებს პასუხს. სისტემის შექმნა, კარგი ჯანსაღი მართალი სისტემის შექმნა ევალება მართველ პოლიტიკურ ძალას. ვინ იყო მართველი პოლიტიკური ძალა? მოკავშირე, ნაციონალური მოძრაობა და ოცნება. სამივე გასასამართლებელია ესენი, იმიტომ რომ სამთავეს ჰქონდა მართლის სისტემა კორუმპირებული. თქვენ იჭერთ პიროვნებებს, მე ვიმეორებ, მაგრამ არ მინდა რომ ვინმეს რაღაც იმათ მოიჩვენოს. 1997 წლის 13 ივნისს პარლამენტში რომ გამოვედი, იმ მოხსენების სათაური იყო. ქვეყანაში მართლის სისტემაა კორუმპირებული და ნუ ებრძვით პიროვნებებს. რამდენი წელი გავიდა მის შემდგომ 28 წლის წინ ეს პარლამენტის ტრიბუნიდან. ვინ შემეწინააღმდეგა პირველი? მიხეილ სააკაშვილი, ესე იგი მოქალაქეთა კავშირი, ლამი ჯვარცმაცვეს ტრიბუნასთან. როცა ამაზე ვლაპარაკობდი და იყო მთელი ისინი პარლამენტში იქ არა აქვს ჩანაწერები და გამოიტანა რატო არ გამოვაქვთ ეს? ეს იყო უმნიშვნელოვანესი მომენტი, როდესაც მე ეს წარვადგინე მოხსენება ქვეყანაში მართლის სისტემაა კორუმპირებული და ნუ ებრძვით პიროვნებებს 1997 წლის 13 ივნისი. დღეს მართლის სისტემა კორუმპირებული კი არ არის, ზეკორუმპირებულია და არა არითმეტიკული პროგრესიით, არამედ გეომეტრიული პროგრესიით ვითარდებოდა. ზენიტშია, კორუფცია კუბშია და არა კვადრატში. ეს გონია ვინმეს იჭერენ, არაფერი ამდაგვარი. ეხლა ეს დაწერები ცოტა ხან წავა, იმიტომ რომ გადაიფაროს რაღაცები და იმ წუთშივე მერე უკვე დაბრუნდება ყველაფერი თავის იმაში, ანუ მოხდება ერთი პოლიტიკური მაფიოზური კლანის შეცვლა მეორე, ესე იგი მაფიოზური პოლიტიკური კლანით და წავამ უკვე მერე კიდევ უკვე ძარცვა გლეჯვა. ამას ეს ქვეყანა ვეღარ გაუძლებს. აი აქ ეხლა მე ისევ რაზეც ვარ, აი იმას მინდა დაუბრუნდე. აი ნახეთ თქვენ, ყველაზე დაძაბულ მომენტში. გასული წლის ესე იგი აპრილში, როდესაც სიტუაცია ძალიან დაძაბული იყო, აი კანონის მიღება რომ ხდებოდა ამასთან დაკავშირებით, იმ კანონზე რა წერილი იმას კიდე ცალკე გამოვიტანთ. დღეს მე აი მხოლოდ მარტივად შემეძლია რომ ჩვენ როდესაც არჩევნები ჩატარდა, ბუში ხო 1 წელი შესულდა. არჩევნები რო ჩატარდა, აი შემდგომში ალბათ იმორშაბაც ამაზე გვექნება საუბარი, მაშინ გამოაქვეყნეთ მეცნიერთა კონგრესის პოზიცია როგორი უნდა ყოფილიყო. ჩვენ მაშინ პარტიებს მოუწოდეთ, შედით პარლამენტში. გარკვეული ძნელი იყო მაშინ ამის თქმა. ესე იგი, რაები არ გვაკადრეს, მახსოვს მე ძალიან ბევრ პიროვნებასთან, როდესაც ეს ჩავატარეთ კინოსახლში და მე გამოვედით რუსთაველის პროსპექტზე და ხალხში გავიარეთ და უთხარით რომ ეს უნდა გააკეთონო, ლამის მტრებად გამოგვაცხადეს. დღეს თვითონ შედიან, ხომ? შეცდომა იყო ის. შეცდომის აღიარება არ აწყობთ. დღეს რო შევიდა, გახარია რა, მაშინ რატო არ შევიდა? დღეს უკვე რაღაცის გამოშედის. მაშინ იქნებოდა ვაშკაცური ნაბიჯი. რატო არ 48% ქონდა ოპოზიციას მსოფლიოში, სად არის რომ ოპოზიცია სადმე 48% აიღოს? და 48%-იანი ოპოზიცია პარლამენტში არ შევიდა. ამაზე დიდი უბედურება რა უნდა მოგეტანათ ქვეყნისთვის. აი იმ პერიოდში, როდესაც ესეთი დაძაბულობა იყო ქვეყანაში და ჩვენ ეს წერილი გამოაქვეყნეთ, რომელზეც იმორშაბაც ვისაუბრებ. აი ჩვენ მივმართეთ, ესე იგი, საქართველოს პრეზიდენტს ქალბატონ სალომე ზურაბიშვილს. მინდა ბოლომდე წაგიკითხოთ, ნახოთ
თვითონ თუ ისმენს კიდე ამ გადაცემას ან ვინმე ურჩევს მოისმინოს ძალიან კარგი იქნება. ჩვენ შევხვდით მას, ესე იგი მეცნიერთა გარკვეული ჯგუფი და რომ უთხარით მოეწონა ყველაფერი და მე უკვე გადაწყდა რომ რაღაც რომელიღაც რიცხვი იყო 16 თუ 17 მე მგონი უნდა შევხედროდით რომ მივედით დაგვახვედრა აპარატის უფროსის მოადგილე თუ ვიღაც და თქვა აი ეს მეო დამოვალაო პრეზიდენტმაო თქვენო მოგისმინოთ და მე მოვუყვებიო. ნუ წარმოიდგინეთ ეხლა აქ ესე იგი ბატონ დავით შემოქმედელს ამ სერიოზულ კაცს რუსთაველის საზოგადოების პრეზიდენტს და ამას შევხედა და იმ მეცნიერებს ვინც იყვნენ ბატონი ბაქში ჟვანია ისინი ვიფიქრე ეხლა მე ვარ ამის ორგანიზატორი და უხერხულია რა გვაკადრეს მეთქი მაგრამ მე საკუთარ თავზე არ ვფიქრობდი მე ვფიქრობდი რომ ამ ადამიანებს ამ მეცნიერებს რა აკადრებს და მე ვთხარი დიდი მადლობა გადაეცით და წავედით და მე ავიღეთ და ის წერილი რაც ქონდა ის მე გავუგზავნეთ ოფიციალურად და იმ წერილს გიგითხავთ ეხლა თქვენ და განსაჯეთ რომ ეს ასე შესრულებულიყო დღეს ამ მდგომარეობა იქნებოდა. ჩვენი თხოვნა იყო რომ პრეზიდენტის მიმართ სათაური ქონდა ნუ იქცევი მხარედ ნუ იქცევი. ჩვენ მეცნიერთა კონგრესშიც კი ვეუბნებით ყველას თუ რომელიმე მხარედ იქცევით ან ესე იგი უჭერთ მხარს ოპოზიციას ან ხელისუფლებას ეს არ არის მეცნიერთა კონგრესი. მეცნიერთა კონგრესი არის ყველგან ეძებო პოზიტიური. ოპოზიციაშიც, ხელისუფლებაშიც, ყველგან და გინდოდეს რომ შეკრა ქვეყანა. ესაა მეცნიერთა კონგრესი. ეს უნდა იყოს ხელისუფლებაც. ჩვენ აი როცა ადამიანები არიან და მუდმივად არის ჩვენთან ბევრი რომელიც აკრიტიკებს მხოლოდ ბიძინა ავანიშვილს და ოპოზიციას ნაკლებად ჩვენ ვეუბნებით რომ ან გაასწორი ან წადი. ასე არ შეიძლება. მეცნიერთა კონგრესმა უნდა ჩვენი ბედნიერება არის ის რომ ჩვენ გვაქვს პროგრამები რომელიც არ გააჩნია არავის ჩვენ გვაქვს ანალიზი რომელიც არ გააჩნია არავის ჩვენ გვაქვს ესე იგი შევინარჩუნეთ წესიერება არ მივეკედლეთ როდესაც იყო ლაპარაკი რომ ყველა ერთის წინააღმდეგ და მაშინ იკრიბებოდნენ ნათელაშვილის იმაში და გარკვეულმა ჯგუფებმა რომ შემოგთავაზეს უთხარით რომ ფაშისტური ეს არ შეიძლება ჯერ ერთი ეს განდიდება ბიძინა ავანიშვილის ასნიშნავს ყველა ვერთიანდებით ბიძინა ავანიშვილის წინააღმდეგ ასე ძლიერია ის რომ ყველა ვერთიანდებით ესე ბიძინა ავანიშვილის წინააღმდეგ ეს თქვენ სტრატეგიულად და ტაქტიკურად ორთავე შეცდომა ამეთ ორთავე ხაზით შეცდომა არის მეთქი როდესაც ნაციონალური ოცნება გვეუბნებოდა ჩვენ რომ ჩვენი ამოცანა არის ეხლა მე ერთხელ იყო ასეთი რამ რომ გავიგე 26 მაისის წინ თურმე ოქრუაშვილი და ესენი ჩრდილოეთ კავკასიაში რაზმებს ქართველების რაზმებს ამზადებდნენ შემოდიოდნენ და შემოყავდათ აქეთ მაშინ ოქრუაშვილმა ჩამოსული იყო საქართველოში პარტია შექმნა და ავიღე და ძალიან მაღალი რანგის პიროვნებას დაურეკე და უთხარი რომ ჩვენ ამ ქვეყნის შვილები ვართ და მოკარგო ოცნებაში ძალიან პარლამენტის თავმჯდომარის პირველ მოადგილეს დაურეკე და ვეუბნები რომ მე დადასტურებულად ვიცი ხალხი რომლებმაც მითხრეს რომ ესენი ყავდათ წაყვანილი ჩრდილოეთ კავკასიაში 26 მაისს რაღაც უნდა მომხდარიყო ოქრუაშვილი იმიტომ ჩაერთო ამაში და ეს 2000 თუ 3000 კაცი ქართველი იქედან შეიარაღებული უნდა შემოსულიყო საქართველოში და ვეუბნები რომ ეს დადასტურებულია და ეს მე მზად ვარ მეთქი რომ გამოვიდე რაღაცა და ტელევიზიებში და ამ სადმე რასაც თაქვით საჭირო ჯერ გითხრათ მე და რას მეუბნება ისო რომ მეუბნება რომ ეხლა მთავარი არის რომ სააკაშვილი დაუმარცხოთ და ოქრუაშვილი არ არის პრობლემა. პრობლემა ოქრუაშვილი კი არ არის მეთქი. სისტემაა ეს. აბსოლუტურად ხო წარმოგიდგენიათ არა? რა შემთავაზე და თურმე ჩვენ ამას მე რატო გითხარით ეს? ხელისუფლების წარმომადგენლები გვეუბნებოდნენ ჩვენი მთავარი ამოცანაა ვიბრძოლოთ სააკაშვილის წინააღმდეგ. ვინ არის ვეუბნებოდით სააკაშვილი? სააკაშვილის წინააღმდეგ ბრძოლის საუკეთესო მექანიზმი არის ოცნება მიმუშაოთ კარგად. თქვენ მუშაობთ ისე რომ სააკაშვილი მოანატრეთ ხალხს. ეს იყო ჩვენი პასუხი ყოველთვის. ჩვენ არც ოპოზიციასთან გავერთიამდით ყველანი იმის წინააღმდეგ ბიძინა ავანიშვილის წინააღმდეგ და არც ხელისუფლებას მოусმინეთ ყველანი ესე იგი იმისი რა ქვია ნაციონალური მოძრაობის წინააღმდეგ. ჩვენ არ უნდა ვიბრძოლოთ ერთმანეთის წინააღმდეგ. ჩვენი ამოცანა მეცნიერთა კონგრესმა ეს უნიკალურად აი რაღაც სკრუპულოზურად აი თემი და სასორი გვეჭირა ხელში თქვა ესე გამოდის რომ ჩვენ ვამბობდით მთავარს შევინარჩუნოთ დამოუკიდებლობა ჩვენ არ მივემხროთ არც ერთ მხარეს ორივე მხარეში ვეძებოთ პოზიტიური ორივე მხარეში პირდაპირ ვთქვათ ნაგლოვანებებზე ეს იყო მეცნიერთა კონგრესი აი ნახეთ რა წერილია ჩამოყალიბებული ამ განწყობის თუ არა ხო აი ესეთ შესავალი გავაკეთე აი ამ თვალით დაინახეთ არის თუ არა ის წერილი რომელიც
რომელსაც მე მოვაწერე ხელი მეცნიერთა კონგრესის სახელით და გაიგზავნა ქალბატონი სალემ ზურაბიშვილთან. თქვენ უაღმატებულებავ ქვეყანაში შექმნილი სიტუაციიდან გამომდინარე ქართული ერთობის დარბაზსა და მეცნიერთა კონგრესმა გაანალიზესა შექმნილი მდგომარეობა, მისი გამომწვევი მიზეზები, გააკეთეს სამწუხარო დასკვნა, რომ დაპირისპირებულთაგან არც ერთი არ აპირებს კომპრომისს, ეს კი შეიძლება კატასტროფული აღმოჩნდეს ქვეყნის მომავლისათვის. ლაკონურად არის, ხო? ორი დაპირისპირებული მხარედან არც ერთი კომპრომისს არ აპირებს და ეს არის კატასტროფა მომავალში. სამწუხარო რომ ქვეყანაში ტენდენციურობა გამეფთა, პოლიტიკურ და არა მარტო ძალთა აბსოლუტური უმრავლესობა იმართება ქვეყნის გარედან. ყველა მხარედ იქცა მთავრობაც, პარლამენტის უმრავლესობაც, თითქმის ყველა პოლიტიკური პარტია, ორგანიზაციები, რომლებზეც აღმასრულებელი ხელისუფლების გავლენა ვრცელდება. უარესი რა შეიძლება მომხდარიყო, რომ ინტელიგენციის ცნობილი მოღვაწეებიც მცირე გამონაკლისს გარდა მხარეებად იქცნენ. ქართული ერთობის დარბაზსა და მეცნიერთა კონგრესს მიაჩნიათ, რომ მხარედ ქცევის ნიშნები ჩანს თქვენს ქმედებაში და თუ ასე გაგრძელდა, ბოლო იმედიც გადაიწურება. ჩვენ პირდაპირ მეორე აბზაცში უთხარით, რომ თქვენშიც იკვეთება ეს ნიშნები. თქვენ წერილს მოგმართავთ პატივისცემით, მაგრამ ჩვენ დავინახეთ თქვენშიც, რომ თქვენს მხარედ გინდათ რომ იქცეთ. მოგიყვანათ ოცნებამ, ოცნების გარეშე ხუთხმას ვერ მიიღებდი, ეთიშები ოცნებას, იმიტომ რომ გინდა რომ შეინარჩუნო პრეზიდენტობა და მიდიხარ ოცნების წინააღმდეგ და მიდიხარ, ესე იგი, ჯერ მხარედ იქეც იმაში, როდესაც ოცნებასთან დადექი და თანაც ვითომ პარტიაში არ შევდივარ და პარტიული ის არა ვარო და სინამდვილეში გაითამაშეს მაშინ. მერე კიდე მეორე მხარედ წავიდნენ სათამაშო და გინახეთ აგერ რასაც ესე იგი შემდგომი უწუხართ რომ 17 აპრილს მეცნიერთა კონგრესისა და ქართული ერთობის დარბაზის წარმომადგენელთა თქვენთან ჩანიშნული შეხვედრა არ გაიმართა. გასაგებია რომ ხვდებოდით სხვადასხვა ქვეყნების ელჩებსა და ინტერვიუებს აძლევდით უცხოურ საინფორმაციო საშუალებებს. არ დაუმალავთ და პირდაპირ ვიტყვი რომ ამან ძალიან მძიმე გავლენა მოახდინა მეცნიერთა კონგრესის და ქართული ერთობის დარბაზის იმ განწყობაზე, რომელთაც თქვენთან მოვდიოდით, სწორედ ამიტომ არის რომ ამ წერილზე მხოლოდ ჩემი ხელმოწერაა, თუმცა წერილის შინაარსი როგორც კონგრესის, ასევე დარბაზის წევრთა უმრავლესობამ იცნობს. უარი თქვეს წერილის ხელისმოწერაზე მეცნიერებმა. ჩვენ ამ პრეზიდენტსო არ მაგრამ მე ვუთხარი მათ რომ მე ვთვლი რომ ეს წერილი უნდა გაიგზავნოს, იმიტომ რომ ჯერ ერთი იქნებ რაღაცამ შეაწუხოს და მოექცეს ისე როგორც ჩვენ გვინდოდა ეს მეცნიერთა კონგრესში. ან თუ ეს ასე არ იქნება, ჩვენ ვიქნებით ქართველ ხალხთან მართალი და აი სწორედ ამიტომ ვკითხულობ დღეს ამ წერილს. ჩვენ მართალი ვართ ქართველ ხალხთან. ისინი მეცნიერთა კონგრესის წევრები დაეთანხმენ და ეს იყო ესე იგი ვფიქრობთ რომ პოზიცია რომელიც ჩამოყალიბდა თქვენთან სასაუბროდ ჯანსაღია, მეცნიერებს მიაჩნიათ რომ პრეზიდენტმა მაქსიმალურად უნდა შეინარჩუნოს დამოუკიდებლობა, არ იქცეს მხარედ, ჯანსაღ ძალებთან ერთად კრიზისის დასწრების გზები ვეძებოთ ქვეყანაში და არა მარტო მის გარეთ, სწორედ ამიტომ მიიჩნევენ რომ რაც უნდა მძიმე იყოს თქვენთვის, მაინც უნდა გადადგათ ნაბიჯი. დააგვირდით, უნდა გადადგათ ნაბიჯი. ეწიეთ პრემიერ-მინისტრს, პარლამენტის თავმჯდომარეს, მესმის რომ მათ თქვენთან შეხვედრის სურვილი არ აქვთ. მეცნიერები ორივე მხარეს შეცდომად მიიჩნევენ იმ დაძაბულობას, რომელიც რეალურად არსებობს ხელისუფლების უმაღლესი თანამდებობის პირთა შორის, მაგრამ მეცნიერებს ასევე მიაჩნიათ, რომ პრეზიდენტი არის კონსტიტუციის გარანტი. დადგა მომენტი, როდესაც ქვეყნის დაცვა მსხვერპლს მოითხოვს, ღმერთმა ნუქრავს, რომ დაძაბულობა ამ გზით განვითარდეს. ამერიკისა და ევროპის მიმართულებით, ესე იგი, დაძაბულობა ამ მიმართულებით ამ გზით განვითარდეს, ამერიკისა და ევროპის მიმართ, რომ ამ ლანძღავდნენ და ამას გულისხმობდით, რომ ასე რომ განვითარდეს, ლანძღვაგინება ამერიკასა და ევროპის. მაშინ ვებწერდით ამას. კატასტროფის საფუძველი შეიძლება გახდეს
უბრალოდ თავისუფალის სავიზო რეჟიმის გაუქმება ან შეჩერება, ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსის გაუქმება, რაც იმ განწყობიდან, რომელიც ყალიბდება ევროპულ სტრუქტურებში, რეალურია იმ განწყობიდან, რომელიც ყალიბდება ევროპულ სტრუქტურებში. რეალურია ჩანს, ესე იგი, მეცნიერებს მიაჩნიათ, რომ ყოველგვარი პირადული უნდა გადავდოთ გვერდზე და ხალხმა დაინახოს, ვინ როგორ და რა ნაბიჯებით ცდილობს სიტუაციის განმუხტვას. ესე იგი, წინააღმდება რა იყო? პრეზიდენტმა ჩვენ შეხვედრის დროს გითხრა, რა ვქნაო, მე შეხვედრის სურვილი არ აქვს. ჩვენი პასუხი რა იყო? თქვენ გამოდით ტელევიზიით და გამოვაცხადეთ. მე მოვალ თქვენთან ნებისმიერ დროს. თუ თქვენ არ მეტყვით როდის, მაშინ ამა და ამ დღეს, ამა და ამ საათზე მოვდივარ. პრეზიდენტი იქნებოდა ხალხის საყვარელი ფიგურა, რომ ეს ნაბიჯი გადაედგა და მისულიყო და ეთქვა პრემიერ-მინისტრისთვის, ღარიბაშვილი იყო მაშინ. დავჯდეთ და დავილაპარაკოთ რა პირდაპირ, ქვეყანა პრაქტიკულად არის კატასტროფის წინაშე. და აი სწორედ მაშინ იყო ნაბიჯი გადასადგმელი. მე რეალურად რომ ყოფილიყავი, მე ამ ნაბიჯს გადავდგამდი და ვიტყოდი რომ ფეხით გამოვიდოდი პრეზიდენტის შენობიდან და ვეტყოდი რომ აი გამოვედი შენობიდან, მართალია არ მითხარით როც, მაგრამ მოვდივარ პრემიერ-მინისტრთან, პარლამენტის თავმჯდომარესთან, მოვდივარ ღია და მართალი საუბრისთვის. გინდათ პირდაპირ, გინდათ დახურულად, რომელიც გინდათ, ქვეყანა გადარჩებოდა და პრეზიდენტი იქნებოდა ავტორიტეტი. დღეს დადიხართ და მიტინგებზე დგეხართ და გამასხდა პრეზიდენტის პოსტი ქვეყანაში. პრეზიდენტი გაბედულებასთანაა დაკავშირებული. გაბედული ქმედება იყო ეს. მაშინ რომ ეს ნაბიჯი გადაედგა. თქვენ წარმოიდგინეთ უბრალოდ ეხლა ადამიანურად წარმოიდგინეთ, რომ პრეზიდენტი გამოდის და ამბობს, მე შეხვედრა არის აუცილებელი ხალხო. მე თქვენი წიაღიდან წამოვედი. შეხვედრაა საჭირო. მოვდივარ თქვენთან, როცა გინდათ მითხარით. არ მეტყვით, ამა და ამ დღეს, ამა და ამ საათზე მოვალ თქვენთან. არ დაგხვდებოდათ პრემიერ-მინისტრი, ვინ დარჩებოდა მოგებული? პრეზიდენტი. იმიტომ რომ ხალხი იტყოდა იმას, რომ ხედავთ, პრეზიდენტმა რა ნაბიჯი გადადგა. ფეხით გამოვიდოდი პრეზიდენტის სასახლიდან ახლოსაა მაინც და გადავიდოდი მთავრობაში. შეიცვლებოდა ქვეყანა და ავტორიტეტები იქნებოდნენ ესენი, მაგრამ ამის თავი არა აქვს და ის კი უნდათ პოსტები და თანამდებობები. მე მესმის ამ ეტაპზე მაშინ გახსოვთ კანონს იღებდნენ და იქ იყო ლაპარაკი, რომ ჩაეწერა თუ არა ის სიტყვა რომ იყო, აი გავაგზელებ ეხლა. მე მესმის რომ ამ ეტაპზე მთავრობა კანონს არ გაიტანს, ესე იგი მთავრობა კანონს არ გაიტანს უკან, მაგრამ წარმოუდგენელი პარლამენტში რო ქონდა შეტანილი უკან არ გაიტანს, მაგრამ წარმოუდგენელია ვერ შეძლოთ თუნდაც რომ სათაურში არ იყოს სიტყვებური უცხოური გავლენა, აგენტები და ასე შემდგომ. კანონის სახელწოდების ჩვენეული ვარიანტია საქართველოს კანონი პოლიტიკური, საზოგადოებრივი, არასამთავრობო ორგანიზაციებისა და მედიის საქმიანობის გამჭვირვალობის შესახებ. სათაური, ასეთი ეს ხელისუფლებასაც შევთავაზეთ. აი კარგად ხო არის ჩამოყალიბებული, ნახეთ, მაინც მეცნიერება სხვა რამეს ნიშნავს, რომ ესე იგი კანონის სახელწოდების მეცნიერთა ვარიანტი ასეთია: საქართველოს კანონი პოლიტიკური, საზოგადოებრივი, არასამთავრობო ორგანიზაციებისა და მედიის საქმიანობის გამჭვირვალობის შესახებ. მეცნიერებს მიაჩნიათ, რომ თუ ჩვენ ოდნავ მაინც გვინდა პატივი ვცეთ ქვეყნის წარსულსა და მომავალს და გსურს ვიყოთ ცივილიზებული ქვეყანა, მაშინ საზოგადოებამ ერთმნიშვნელოვნად ყოველგვარი მოკიბვის გარეშე უნდა იცოდეს, რა წყაროებიდან ხდება ნებისმიერი პოლიტიკური, საზოგადოებრივი, არასამთავრობო ორგანიზაციისა და მედიის დაფინანსება. მიუხედავად იმისა, ეს ეროვნული წყაროა თუ უცხოური. დიახ, ჩვენ საუბრობთ ყველა წყაროდან შემოსულ ფულზე. ჩვენ ფიქრობთ, რომ ოდნავ მაინც ვწევთ პატივს ჩვენს ხალხს და ქვეყანას და არ გვახჩობს ჩვენივე ამბიცია, სიმდიდრე, ძალაუფლების მოხვეჭის მანია და ფულის სიყვარული. ეს მიდგომა მისაღები უნდა იყოს ყველასთვის, პარტიებშიც, მედიაშიც, მთავრობაშიც, პარლამენტში და მის გარეთაც. აი აქ საკითხი როგორ იდგა, ნახეთ. ხელისუფლებას გამოქონდა კანონ პროექტი და მას ვეუბნებოდით, მიდი და უთხარეთ იმას, რომ კი ბატონო, გარედან შემოსული ფული უნდა გაკონტროლდეს, მაგრამ უნდა გაკონტროლდეს ბიუჯეტიდან როგორ ხარჯავთ ამ ფულს და უნდა გაკონტროლდეს ბიძინევანიშვილის ფულიც. ხელისუფლებამ შეზღუდა
ოპოზიციაში ფული, მაგრამ თავისი ფული არ შეზღუდა. ეს უარესია. ბიძინა ივანიშვილის ამისათვის, აი მარტო ამისათვის მოთხოვს ამისათვის ისტორია. როგორ შენ აკონტროლი, შენ გინდა აკონტროლო ოპოზიციას რა უნდა და ნახეთ, ოპოზიციას უნდა და რომ ეკონტროლებინა ხელისუფლების ფული, ხელისუფლება როგორ ხარჯავდა პოლიტიკაში ფულს და ხელისუფლებას უნდა და ეკონტროლებინა ოპოზიციის ფული. ორთავეს სწორად იქცეოდნენ, მაგრამ საკუთარი ფულის კონტროლზე არც ერთი არ ლაპარაკობდა. რა იყო მეცნიერთა კონგრესის მიდგომა? უნდა გაკონტროლდეს გარედან შემოსული ფულიც და უნდა გაკონტროლდეს ბიძინა ივანიშვილის ფულიც. აი, სწორი პოლიტიკა. მოდით ეხლა ჩვენ წინააღმდეგ ვინც ხარ და თუნდაც რომ არ მოგწონთ, ვის გაქვთ სხვა მოსაზრება, ლაპარაკი იმაზე ხო არ არის, რომ მე შენ ჯიბეში ვიყურები. აბა ერთი ტრამპს აქვს უფლება რომ ამოდენა ფული აქვს, მაგრამ მას არ აქვს თავის ფულის ხარჯვის უფლება. ისე იმას როგორც ეს მას აწყობს. და აბა ერთი ლარით მეტი დახარჯოს, ესე იგი იმპიჩმენტს გამოუცხადებდნენ. და დადიოდა და მილიარდერი კაცი სესხულობდა და ეუბნებოდა ხალხს რომ მომეხმარეთ. ეს იყო რეალობა. და ასია ნორმალურ დემოკრატიულ ქვეყანაში, იქ სადაც მემარჯვენეობაა და სადაც კონსერვატიზმია. ყველაფერი არის კონტროლზე. და ვიღაცას კონტროლზე ფული რო იყოს, ამას გონია სოციალიზმი. ფული ნებისმიერ ქვეყანაში არის კონტროლზე. ფულის კონტროლი არის კაპიტალიზმი, სწორედ. ეს სოციალიზმის დროს იყო უკონტროლობა და რასაც უნდა და ჯიბეში ჩაიდებდა თუ რაღაცა, მაგრამ კაპიტალიზმის დროს კაპიტალისტი თავის სამსახურში არ მიიყვანს ნათესავსაც კი, თუ მას საქმის გაკეთება არ შეუძლია. ეს სოციალიზმის დროს შეიძლებოდა რომ მიიყვანენ ნათესავები, მეგობრები, ახლობლები, იგივე გრძელდება ჩვენთან დღეს. აზზე არ არის არაფერზე და დანიშნულია თანამდებობაზე. რატომ? იმიტომ ნათესავია ვიღაცის. თქვენო აღმატებულებო, პრეზიდენტო, თუ თქვენ ამ მოსაზრებას იზიარებთ, ქართული ერთობის დარბაზსა და მეცნიერთა კონგრესი, ანუ მამულიშვილად განწყობილი ასობით ცნობილი მოღვაწე დაგიდგებათ გვერდით. დაეჭვი არ მეპარება, ეს ქვეყანაში დაპირისპირებას შეამცირებს და მხოლოდ ამ ძალებს დატოვებს ერთმანეთთან პირისპირ, იმ ძალებს დატოვებს ერთმანეთთან პირისპირ, რომელთაც უმთავრესად მიაჩნიათ ბრძოლა ფულისა და ძალაუფლებისათვის. ეჭვი არ მეპარება, ამის გამო ისინი პრაქტიკულად უავტორიტეტული გახდებიან. აი როგორი კარგი დასკვნა ქონდა გაკეთებული მეცნიერთა კონგრესს. ჩვენ რეალურად გთავაზობთ არა მხოლოდ ფულის, არამედ საერთოდ პოლიტიკური გამჭვირვალობის იდეას. არა მარტო ფულის, არამედ პოლიტიკური გამჭვირვალობის იდეას. დიახ, ქვეყნის გადარჩენა არის პოლიტიკურ გამჭვირვალობაში. ძნელია წარმოიდგინო დემოკრატიაზე პრეტენზიის მქონე ქვეყანა, სადაც ასეთი სიბნელეა პოლიტიკაში და ეს სიბნელე გამაგრებულია ფულით. პირდაპირ ვთქვათ, დღეს რეალურად საქართველოში არის ფულის საქართველოში ფული არის ძირითადად პოლიტიკაში და არა განათლებაში, კულტურაში, მეცნიერებაში, სოფლის მეურნეობასა და ეკონომიკაში. საქართველოს ბიუჯეტის 80%-იც კი არჩევნებზეა ორიენტირებული და ამას უწოდებთ სოციალურ ბიუჯეტს, მაშინ როცა ქვეყანას სჭირდება განვითარების ბიუჯეტი. აი ამ პატარა წელში ყველაფერი ძალიან კარგადაა ჩამოყალიბებული. ამას ნიშნავს მეცნიერება. ეხლა მე მესმის თქვენ შეიძლება ფიქრობთ ან ამ წელის საკითხი არის, მაგრამ უნდა ვიცოდეთ, ვიც გაყვებით ბოლომდე, შეიძლება ბევრს გაგიჩნდეთ სურვილი კიდე ერთხელ მოისმინოთ, ან ეს წერილი დევს Facebook-ზე და წაიკითხოთ კიდევ კარგად და გულდასმით, რომ ამოიკითხავთ იმას, რომ აი რას ნიშნავს მეცნიერება და რატომ ვამბობთ ჩვენ, რომ მეცნიერების გარეშე ამ ქვეყანას მომავალი არა აქვს. თქვენი აღანტებულება, თუ ზემოაღნიშნული წინადადებები მიუღებლად ან არარეალურად მიგაჩნიათ, მოგეჩვენებათ, ჩვენ კი ვფიქრობთ, რომ ერთობის შემთხვევაში ყველაფერი რეალურია, დარწმუნებული ვარ, წინ არაფერი უდგას ჩვენს მოსაზრებას, რომ პრეზიდენტის ადმინისტრაციაში, კაი ვეუბნები, რომ ამას არ აკეთებთ, ხომ? მაშინ გთავაზობთ კიდევ ერთ წინადადებას და აი რა არის ეს წინადადება? დააკვირდით, პრეზიდენტის ადმინისტრაციაში, თქვენი პატრონაჟით და პირდაპირ სატელევიზიო გადაცემით შედგეს იმ პროექტების და წინადადებების განხილვა, რომლებიც აქვთ პოლიტიკურ პარტიებს თუ არასამთავრობო ორგანიზაციებს. მეცნიერთა კონგრესი აქ წარმოადგენს ეროვნული თანხმობის პარლამენტის კონცეფციას
და მოსაზრებებს საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებით, რომელთაც დარწმუნებული ვარ, განსაკუთრებული მხარდაჭერა ექნება ხალხში და რომ მას ბევრი პარტია შემოერთება. Ამ იდეის იგულივ 10-ზე მეტი პარტია უკვე გავერთიანდით, ანუ ჩვენ სხვა გზას ვირჩევთ, არა პარტიული ბრძოლის, არამედ ქვეყანაში პოლიტიკური სიტუაციის შეცვლის. ესე იგი, ხო იყო ის, რომ მიდით, შევხვდით, პოლიტიკური გამჭვირვალობა, კაი, არ იზიარებთ ამას. იმას რა უდგას წინ, რომ თქვენთან პრეზიდენტის ადმინისტრაციაში შეიქმნას ესეთი პლატფორმა, რომ ნებისმიერს ვისაც აქვს რაიმე პროგრამა, მოიტანოს, მიდიოდეს გადაცემით, პირდაპირ გადაცემით და ხალხმა მოისმინოს ვის რა აქვს. ამაზე რომ მიტყვიوارს, თან ჩვენ ვეუბნებით, ჩვენ წარმოგიდგენთ ეროვნული თანხმობის პარლამენტის იდეას. ნებისმიერ ქვეყანაში, როცა მეცნიერებმა ასეთ წერილი გაუგზავნეს პოლიტიკოს, პრეზიდენტს და იმან ეს არ გააკეთა, ეს იმპიჩმენტის საფუძველი ხდება, იმ პოლიტიკაში საერთოდ მკვდარი ხდება უკვე შემდგომში. პოლიტიკური მძორი ხდება უკვე, მკვდარი ხდება პოლიტიკურად. საქართველოში სამწუხაროდ ეს პოლიტიკური კულტურა ხალხში არ არის, სამწუხაროდ. ესე იგი, დაძაბულობა იმდენად რთულ ფაზაში გადავიდა, რომ როგორც აქ წარმოდგენილი მოსაზრებების ასევე სხვადასხვა პოლიტიკურ ერთეულებში არსებული ჯანსაღი წინადადებების განხილვა სახალხო და საჯაროდ, რაც შეიძლება სწრაფად უნდა შედგეს, რომ ხალხმა დაინახოს თუ ვინ არის ქართულ პოლიტიკაში. დარწმუნებული ვარ, თქვენთან მოვა ყველა პოლიტიკური პარტია, მათ შორის სახელმწიფო და მით უარესი მათთვის, ვინც ამ წინადადებას უარყოფს. ჩვენი დიდი სურვილია, რომ საქართველოს პრეზიდენტი გახდეს პოლიტიკური გამჭვირვალობის იდეის როგორც მხარდამჭერი, ასევე მთავარი შემოქმედი და ამ იდეის ხალხამდე მიტანასა და შემდგომ რეალიზაციაში. გიდასტურებთ პატივისცემას და როგორც მეცნიერთა კონგრესი, ასევე ქართული ერთობის დარბაზი ელოდება თქვენს პოზიტიურ რეაქციას წინადადებებზე. დიახ, ჩვენ მიგვაჩნია, რომ დღეს მთავარია ბრძოლა არა პარტიების ჭრილში, არამედ ქვეყანაში რეალური პოლიტიკური სიტუაციის შესაცვლელად. რაც მოხსნის დაძაბულობას როგორც ქვეყანაში, ასევე ქვეყნის მიმართ საერთაშორისო დონეზე და რაც მთავარია, მას ექნება ხალხის მხარდაჭერა. თქვენო აღმატებულება, მე პატივად მივიღე მეცნიერთა კონგრესსა და ქართული ერთობის დარბაზის გადაწყვეტილება, რომ თქვენდამე გამოსაგზავნ წერილზე მომეწერა ხელი, რასაც ვაკეთებ დიდი სიამოვნებით, როგორც პრეზიდენტობის ყოფილი კანდიდატი და პიროვნება, რომელიც ამ წერილში წარმოდგენილ წინადადებებს რეალურად და შექმნილი სიტუაციას საქვეყნო ინტერესების პრიორიტეტად მიიჩნევს. აქ მეწერა, რომ როგორც პრეზიდენტობის კანდიდატი და დამოუკიდებლობის აქტზე ხელმომწერი, ვიფიქრე, რომ არ იფიქროს ეხლა რაღაცა და ისიც კი ამოვიღე. თუმცა რა იყოს დამოუკიდებლობის აქტზე ხელმომწერი პიროვნება, გიგზავნის ამ წერილს და გიგზავნის არა მარტო საკუთარი სახელით, არამედ აი ამ წერილზე რეაქცია იყო 0. ლაპარაკი არის, ეს იგზავნება 2024 წლის აპრილში. წელიწად ნახევრის წინ. რამდენი ხანი იყო შემდგომ პრეზიდენტი? ასეთ წერილს რომ მოკლა, ასეთ იდეას, პოლიტიკური გამჭვირვალობის იდეა. და რადიკალური, ესე იგი, პრეზიდენტო მხარედ მოიქცევი. იგაცი პოლიტიკური გამჭვირვალობის იდეის ავტორად. რომ თქვენ შენობაში, თქვენი შენობა აქციეთ პლატფორმად ქვეყნისთვის საჭირო პროგრამების განხილვის. ნაცვლად ამისა, გაქცევა უცხოეთში იმ ქვეყნის პრეზიდენტთან, ამ ქვეყნის პრეზიდენტთან, იმის მოსმენა, ამის მოსმენა, მოქმედება დაღუპეს ჩვენ და თქვენს დაღუპეთ გარე ძალების ავტორიტეტი ქვეყანაში. და ჩვენს დაღუპეს გარე ძალების აი ასეთმა ჩურჩულმა. ნაცვლად იმისა, რომ გარე ძალები თქვენ პოლიტიკოსებს კარნახობდეთ, რომ მიდით რა თქვენს მეცნიერებს მოусმინეთ ხალხს, როგორც თვითონ აკეთებენ, ამას კი არ გეუბნებიან, მოდით ჩვენ მოგვისმინეთ და რა ჩვენ გვინდა აკეთეთ, ჩვენ ფულს მოგცემთ და დაძაბულობა იყოს ქვეყანაში. როდემდე ბატონებო? აი თქვენ წარმოვადგინე ერთი წერილი. ძალიან ბევრ წერილს, აი ამ წერილს აქ არის რამდენიმე წერილი, რომელიც
მიხეილ სააკაშვილის გაეგზავნა კონკრეტული წინააღმდეგობით იმასაც და ყველაფერ ამას ერთ იმაში ჩავდებთ რომ ნებისმიერ პიროვნება შეეძლოს რომ მეცნიერთა კონგრესმა ამ წლების განმავლობაში რა სერიოზული წინააღმდეგები შეთავაზა როგორც პრეზიდენტის ინსტიტუტს ასევე პარლამენტს მთავრობას ჩრდილში მყოფ პიროვნებებს ბიძინე ავანიშვილის და სხვა ჯგუფების რეალურად მართავდნენ ყველას და როგორ ესე იგი ეს წერილები იცით რატო არის საჭირო იმიტომაც თუნდაც რომ ისტორიაში ითქვას რომ ასეთი სიბნელი არ იყო ქვეყანაში როგორ დღეს ესენი აჩვენებენ ძალიან ბევრი მეუბნება გარეთ ეს საქართველოს რა ცივილიზაციის სათეობიდან უსულ თქვენ რასაც იწმენთ ამას არც ერთი ქვეყანა არ მოიწმენდაო ჩვენ უნდა დავწეროთ რომ ქვეყანაში იყვნენ ძალები რომლებსაც ასეთი პოზიცია ჰქონდათ და მაგრამ მათ არ უსმენდნენ რატომ იმიტომ რომ გარე ძალების მხარდაჭერა ჰქონდათ და გარე ძალებიდან ფული და ქვეყანაში იყო მილიარდელი რომელიც ფულს კარჯავდა იმიტომ რომ პროგრესი გაჩერებული იყო ქვეყანაში როგორც ოპოზიციამ ასევე ხელისუფლებამ პროგრესი გააჩერა ქვეყანაში ხელისუფლებაში ვინც არის მუდმივად კმაყოფილია კმაყოფილი იყო ხელისუფლებაში როცა იყო შევარდნაძე და მისი გუნდი კაცილებით უფრო კმაყოფილი გახდა ხელისუფლებაში როცა მოვიდა ნაციონალური მოძრაობა თვით კმაყოფილი იყო კმაყოფილი გარ თვით კმაყოფილი იყო თავის მუშაობით დღეს ბიძინა ივანიშვილი არის რომ ხوار გინახავს ვინმე იქ მაშინ ხდებოდა შევარდნაძეს მე რასაც ტრიბუნებიდან ვეუბნებოდი ის დღეს ვინმე რომ ბიძინა ივანიშვილს იმის მიათედი უთხრას ტრიბუნიდან კი არა სადმე რომ დაუწეროს საზროი გარეთ უნდა იყოს გასული ისეთ ქვეყანაში სადაც ვერ მიწდება სადაც ქართველ ქურდებს გავლენა არ აქვს რომ ჩამოუყვანებენ აქეთ ეს როგორ შეიძლება ეს რა არის და ასეთ რამეებს უჭერთ მხარს მე ყველას ვეუბნებით ჩვენს მეგობრებს ახლობლებს ყველას ვისაც ველაპარაკებით ყველას ვეუბნებით ქვეყანაში პოლიტიკური გამჭვირვალობის იდეა უნდა დამკვიდრდეს რაც პრეზიდენტმა მაშინდელმა პრეზიდენტმა მხარი არ დაუჭირა ჩვენ ეს ხალხმა უნდა შევდოთ პოლიტიკური გამჭვირვალობა ყველაფერი უნდა იყოს ხალხისთვის ცნობილი ვაჟა-ფშაველა გენიოსი იყო მას ღმერთმა ათქმევინა რომ ყველაზე კარგი პოლიტიკური ცხოვრებისთვის თვალებახილებული ხალხიაო საქართველოში პოლიტიკოსებმა დააბნელეს ატყუებენ ხალხს არ ლაპარაკობენ რეალურს და მეცნიერება ვერ იკადრებს არარეალურ საუბარს აი ესაა განსხვავება ჩერჩილი კარგად ამბობდა რომ პოლიტიკოსსა და მეცნიერს შორის დიდი განსხვავებაა მეცნიერი ფიქრობს მომავლის ქვეყანაზე და პოლიტიკოსი ფიქრობს არჩევნებზეო სხვადასხვაა ხომ პოლიტიკოსი არჩევნებზე ფიქრობს და მეცნიერი მომავლის ქვეყანაზე აი ამიტომ არის მეცნიერება ძალიან ყველა ხაზით ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტებია ყველა ხაზით მე იმას გამოკვეთილად ვამბობ რომ რო არ იყოს რაიმე გაურკვევლობა და რაღაც ისინი როცა ასეთ საკითხებზე ვსაუბრობ ძალიან მნიშვნელოვანია იმ თვალსაზრისით რომ ჩვენ შევძლოთ როგორმე დავბრუნდეთ რეალურ გარემოში ქვეყანა ვითარდება არარეალურ გარემოში სიხალბეში ვცხოვრობთ კორუფციაში ვცხოვრობთ ნეპოტიზმია ქვეყანაში ზმავიჭობა არავითარი აქ ნიჭის ძალაუფლება არ არის აქ არის ფულის უფლების ქვეყანა ეს არ ეკადრება საქართველოს არ გვეკადრება არავის როგორც ესე იგი ტრიბუნიდან თქვა ერთხელ გოგი ხავთარაძემ მე კი ამ პარლამენტში ვზივარო მაგრამ ასე იგი ჩემთვის თავარი აქ რო გამოვდივარ რა სიტყვის ჩემ მეზობელი თალიკოვო აი ისიც კი ვინც მეზობელი სოფელში რო ცხოვრობს ის ადამიანიც უნდა ავანთოთ იმით რომ ასე არა ბატონებო ხელისუფლება მსახური ხარ და ნუ მეუფროსები თავზე ნუ დამაჯექი შენ უფროსი კი არა ხარ მსახური ხარ არაფერს არ მეკითხები განათლების რეფორმას აკეთებ არ მეკითხები რუსეთთან ზოგს უკალაპარაკობ არ მეკითხები ჩინეთთან უბედურ ხელშეკრულებას აწერ ხელს არ მეკითხები არაბებთან შემოგაქვს და ქალაქებს ვაშენებთო არ მეკითხებით ვინ იცხოვრებს ამ ქალაქებში და აშენდება თუ არა ამ ქალაქებში მეჩეთები ქვეყანა და გარბის ხალხი გარეთ და მეუბნები რომ არა 250,000 კაცი გავიდა გასულ წელს როგორც ამბობენ მეტი ამ პატარა ქვეყნიდან ერთ წელიწადში 250,000 კაცი
სოციალური მდგომარეობა მძიმეა, ხალხს ატყუებ ფოთლოვანი კამფეტებით. გაგიზდი 5 ლარით, 20 ლარით, თვითონ იხდი, იზრდი 1500 და 2000 ლარით. შენ ხელფას იხდი, იზრდი 5-ჯერ მეტად, ვიდრე პენსია და იმას ეუბნები, რომ პენსიონერებზე ფიქრობ. 20 ლარით უზრდი პენსიონერს და შენ იზრდი 1600 ლარით. შენი ხელფასი არის 16-17000 და ჯამში რო დაჯამდება ყველაფრით, რომ ვიანგარიშოთ ის მივლინებები და ყველაფერი 20-25000 ლარი გამოგდით თვეში და ამ ადლით პენსიონერს 300-400-500-ს. იმ ხალხს ვინც შექმნა ეს ვის მიერ შექმნილის გაკიდულით ცხოვრობ თქვენ და მდიდრდებით. ვიდრე ქვეყანაში ხელისუფლება განვითარებაზე კი არ ფიქრობს, არამედ ქვეყანას და ბუნებას გლეჯს იმას, რისი წაგლეჯვაც შეუძლია, რომ გადაირჩინოს თავი ხელისუფლებაში, ვიდრე ასეთი ხელისუფლება ყავს, ეს ქვეყანა წინ ვერ წავა. ვით ცხოვრობთ, ისევ შენობის გაკიდვით, მიწის გაკიდვით, ესე იგი და აი ასეთი უფლებების გაკიდვით და რაღაცა ეკონომიკა არ იქნება, ეკონომიკა არ არის. და ვლაპარაკობთ, ესე იგი მიწაზე, საქართველოში მიწაზე 20-ჯერ მეტი ქიმიური პესტიციდები და ქიმიური სასუქები იყრება, ვიდრე სხვა ნორმალურ ქვეყანაში 20-ჯერ მეტი, 1 ჰექტარზე 20-ჯერ მეტი. წამლავთ ხო მიწას, იწამლება ხო წყალიც, იწამლება ხო ბუნებაც, მაგრამ ამას რატო ვაკეთებთ? იმიტომ რომ მუსავალის რაოდენობა გაიზარდოს ამ ქიმიით, ხალხი იწამლება, მიწა იწამლება, წყალი იწამლება, ბუნება იწამლება. მაგრამ თქვენ ამბობთ, რომ ფული გვაქვს ბიუჯეტში. ხალხის მოწამვლით, მიწის და წყლის და ბუნების მოწამვლით მიღებული ფულია ბიუჯეტი? ვიდრე საზოგადოებაში ეს ცნებები არ წავა, ამ წერილებს, აი ამიტომ უფრო გაცილებით ბევრ საინტერესო რამეს მოისმენთ თქვენ, რომ მართლაც რა წერილებით მიმართა, ესე იგი აი ამ იმაში რო არის ამ წერილს, აი ამ წიგნში რო არის შეტანილი, იმედის წერილი ქვია, იმედის. პრემიერ-მინისტრს გაუგზავნეს და მას იმედის წერილი დაარქვეს, როგორმა ხალხმა მოაწერა ხელი, რომ ნახავთ ამას სასაულია და რომ წაგიკითხავთ ამ წერილს რა წერიაში, მაშინ იტყვით იმას, რომ ესენი ყრუები არიან ხელისუფლებაში, ბრმები არიან, ამ ქვეყანას ემსახურებიან, თუ სხვა ქვეყნის ინტერესებს ემსახურებიან და სხვისგან განიმართებიან. მეცნიერმა ხო არაფერი დამალა, მოგწერა და გამოაქვეყნა. გაზეთებში რო გამოაქვეყნა, ფული უნდა გადაიხადო. ერთი გვერდი 600 ლარი ღირს. უნიკალურ მასალებს უგზავნით არავინ არაფერს არ აქვეყნებს. ფული უნდა გადაუხადო. 600 და 700 და 600 რა არის, ზოგიერთგან 1000 ლარი. ეს სისტემა რომ ჩამოყალიბდა, ეს სისტემაა შესაძლებელი. მეცნიერთა კონგრესი არის მართლაც, როდესაც იწყებოდა ეს საქმე და პატრიარქმა რომ თქვა, მასთან როცა იყო ეს შეხვედრა, მან თქვა რომ რასაც თქვენ აკეთებთ, ეს ხაერივი ჭირდება ქვეყანასო, რას დრო გადის მით მეტად ვწუნდები რომ ის რაც გააკეთა მეცნიერთა კონგრესმა, ეს მართლაც ხაერივი ჭირდება ქვეყანას. ჩვენ ვასრულებთ იმას, აღვადგინოთ, წამიშალეს ყველაფერი, აღვადგინოთ, აი ვინც ხალხმა წარმოადგინა, აი ამ იმის მიხედვით რომ ვინ გინდათ ვის გარეშე ვერ წარმოგვიდგენიათ საქართველოს პარლამენტი, საქართველოს ხელისუფლება, კიდევ გრძელდება, ესე იგი, გამოგზავნა მისი კიდევ ასახელებენ პიროვნებებს, ძალიან კარგი, ჩვენი დიდი სურვილია რომ შევდგოთ ეხლა ამას ბევრი რამე ჭირდება. ჩვენ მეცნიერთა კონგრესის 1-2 სხდომა გვაქვს ჩასატარებელი, ვეძებთ ადგილს, სადაც ან ნაკლებს გადაგვახტევინებენ, ამ ფული არ იქნება გადასახდელი საჯარო ბიბლიოთეკაში, რომ ჩავატაროთ 900 ლარი უნდა. 900 ლარი. ყველაფერს ფული დაადეს. ესე იგი, მაშინ სვეტი ცხოველთან ტუალეტში 2 ლარი ღირს შეცვლა. 2 ლარი. სასაული ხდება ამ ქვეყანაში. ვნახე ადამიანი რომ ნახევარი ლარი საჭმელი მაქვს, ესე იგი, ესენი გავოცდები,
მე ამას ატო ვამბობ, თქვენ წარმოგიდგენიათ, რომ პარლამენტის ქვემდებარე იმაში რომ შეხვიდე საჯარო ბიბლიოთეკაში და იქ 20-30 კაცის შეკრება გააკეთო, ერთ პატარა დარბაზში, სარდაფში 900 ლარი უნდა გადაიხადო. იუსტიციის სახლში მიდით მილიონები კეთდება დღეში. ეს არის საქართველოს ბიუჯეტი. ხახალდები იყიდება. ყველაფერი იყიდება. აი ამაზე თუ არ დაფიქრდებით, ყველაზე ძვირი ქვეყანა გავხდით, ყველაზე ძვირი ქვეყანა. ჩვენთან პროდუქტები გაცილებით ძვირია, ვიდრე ძალიან ბევრი კვების პირველი მოხმარების საგნები გაცილებით ძვირია, ვიდრე ლონდონში, ვიდრე ვაშინგტონში და ნიუ-იორკში, ვიდრე პარიზში, ვიდრე რომში, ვიდრე მოსკოვში. ვითმეთ იმიტომ რომ ქვეყანა დაიყო იმისტება და ამისტება და ყოველ საღამოს უყურებთ კონცერტს, უფასო კონცერტს, ჭიდაობა რუსთაველის პროსპექტზე, ლანძღვა გინება რუსთაველის პროსპექტზე და ჩართავ ტელევიზიას და რუსთაველის პროსპექტზე შექმნილი პარტიები გამოყავთ იქ. და ვამბობთ რომ მეცნიერთა კონგრესს ასეთი ეხლა 10 პუნქტიანი პროგრამა წარმოადგენს, მე პატივს ვცემ, რაც წარმოადგენს, მაგრამ შედარება ხო არ არის ეროვნულ სახელმწიფოებრივ დოქტრინასთან. შედარება ხო ახლოს ვერ მივა, მასთან ეს ჩვენი აზრია. მე პატივს ვცემ იმასაც დაწერეს, მაგრამ როგორ შეიძლება ამ ორი შედარება? იმას ტრიბუნა აქვს, ტელევიზიებში ალაპარაკებენ, ეროვნულ სახელმწიფოებრივ დოქტრინა Facebook-ს ვერ გაცდა. ეს რომელ დემოკრატიაზე ალაპარაკი? უიმედოდ არ უნდა ვიყოთ. იმედიანად ჩვენ ამ დოკუმენტებს გამოვიტანთ იმიტომ, რომ თქვენ კიდევ ერთხელ დარწმუნდეთ იმაში, რომ საზოგადოების გავლენა უნდა გაიზარდოს ქვეყანაზე, ხელისუფლებაზე. როდესაც დიდმა პიროვნებებმა ხელი მოაწერეს დოკუმენტს, რომელსაც ქვია მოქმედების მანიფესტი და შიგ დაწერეს, უნდა დამთავრდეს ანონიმური და ერთპიროვნული მმართველობა ქვეყანაში და უნდა დაიწყოს სოლიდარული მოძრაობა ქვეყნის გადარჩენისათვის. აი სწორედ ესაა დღეს მთავარი. სოლიდარული მოძრაობა ქვეყნის მომავლისათვის, ქვეყნის გადარჩენისათვის. და იქ არის პრინციპი ჩამოყალიბებული. დემოკრატიული როგორ არის ქვეყანას მართავს ხალხის მიერ დემოკრატიულად არჩეული ხელისუფლება, ხელისუფლებას მართავს საზოგადოება, საზოგადოებას მართავს ინტელექტი და ზნეობა. აი ფორმულა მეცნიერთა კონგრესის მიერ შემუშავებული. ხელისუფლებას მართავს საზოგადოებაო. ხელისუფლება კი არ მართავს საზოგადოებასო. საზოგადოება მართავს ხელისუფლებასო. მაგრამ საზოგადოება ინტელექტით და ზნეობით უნდა იყოს ამ შემთხვევაში გამორჩეული. ყველაფერი დასალაგებელია. ვიყოთ იმედიანად, ვიყოთ მაგრად, ვიყოთ კარგად. ჩვენ აი ამას რაც წერონ გამოვაცხადე სათაურშივე და ვთქვი რომ ძნელია, მაგრამ მეცნიერთა კონგრესს საზოგადოების გარდა აღარავის იმედი აღარ აქვს. არც ხელისუფლების, არც ოპოზიციის და არც ეგრეთ წოდებული მეგობრების. ეს მძიმე განცხადებაა. პირველი გადაცემაა დღეს აი ამ ჭრილში. ნელ-ნელა ამ კვირაში და მომდევნო კვირიდან მე ვემზადები ამ კვირაში ნაკლები გამოსვლები მექნება ტელევიზიაში, მაგრამ ვემზადები დათფირობ კონსულტაციებს ვეწევი და რომ მომდევნო კვირაში რაც შეიძლება მასშტაბურად დავიწყოთ თქვენთან ერთად და შესაძლებელია რომ ტელევიზიაში ამ დროისთვის გქონდეს საშუალება რომ დაგვირეკონ, ვკითხონ და რაღაც, ну რა ვიცი, ნახოთ. ყველაფერი ფინანსებთანაა დაკავშირებული ჩვენთან. ეს რო იყიდო ეს საშუალება, ტექნიკა, ბევრი სხვა რამ, ჩვენ რო გქონდეს იმის საშუალება რომ პირდაპირ გადაცემებს ვაკეთებდეთ მეცნიერთა კონგრესის პირდაპირ გადაცემები, რომელიც შენობაშია, გარეთ რო ვაკეთებდეთ, იქნებოდა სასწაული, მაგრამ ну ამას გარკვეული თანხები გჭირდება, რომელიც არ გვაქვს და მე დარწმუნებული ვარ რომ ნელ-ნელა გამოფხიზდება საზოგადოება და 1 და 2 ლარით შექმნილი ასე შეიქმნა დედა უნივერსიტეტი. დედა უნივერსიტეტი ეცინებოდა თავის დროზე, როდესაც ვიღაცა რაღაცა მანეთებს რომდებდნენ
და ვიღაცას ახლდა სკამი რომ მქონდა და ვიღაცას მაგიდა რომ მქონდა ეცინებოდათ რომ ესენი დონკიხოტები არიანო დონკიხოტები ცვლიან ქვეყანას მაგრად ვიყოთ სიკეთით ვიყოთ გამარჯვებით ვიყოთ საქართველოს დიდი მომავალი აქვს და ამ მომავალს ვკრით ჩვენ ყველანი ერთად ხალხი